საღამო მშვიდობისა მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებთ საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. განაჩენი 8 წლის შემდეგ თავდაცვის ყოფილ მინისტრს ბაჩუ ახალაიას 7 წელი და 6 თვე მიუსაჯეს. ჩვენი ინტერაქტივი, როგორ ფიქრობთ, ეს სასჯელი არის სამართლიანი თუ ადგილი აქვს პოლიტიკურ დევნას? დაგვირეკეთ ზარი უფასოა, ასევე გამოაგზავნეთ თქვენი მოსაზრება ჩვენს Facebook გვერდზე სახელწოდებით რეაქცია. 2006 წელი 12 იანვარი, ნავთლუღის სპეცოპერაცია, რომელიც მაშინდელი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მიერ დაიგეგმა და ჩატარდა. სპეცოპერაციის მიზეზად რუსთავის ნომერ პირველ საპყრობილეზე დაგეგმილი შეიარაღებული თავდასხმა დასახელდა. სპეცოპერაციის შედეგად მოკრულები 17 წლის მურად გორგაძე, 21 წლის რომან სურმანიძე და 23 წლის შოთა მურად ართმელიძე იყვნენ. განაჩენი 8 წლის შემდეგ ნავთლუღის სპეცოპერაციის საქმე დასრულებულია, ახალაიას ვერდიქტი. ბაჩანა ახალაია სასამართლო პროცესს არ ესწრებოდა სხდომაზე დასწრებაზე, მან უარი თავადვე განაცხადა. 7 წელი და 6 თვე, ეს არის ის განაჩენი, რომელიც თავდაცვის ყოფილ მინისტრს გამოუტანეს. ვიყურეთ დღეს რეაქციაში საღამო საათზე ნავთლუღის სპეცოპერაცია. მეგონა რომ უმაღლეს წონას მიიღებდა. ჩვენ ვთხოვულობთ როგორც დაზარალებულის მშობელი უვადო პატიმრობას. ეს არ იყო სპეცოპერაცია, ეს იყო მკვლელობა. სასამართლოს არ ქონდა საფუძველი გაუმტკივნებელი განაჩენი გამოეყენა. თქვენ ელოდით, რომ ბაჩანა ახალაიას გაამართლებდნენ დღეს? ეს არის თქვენი სამართლიანობა! ჩვენ არა ხალხო თქვენ! ჩემი შვილი იმიტომ დაისაჯა, რომ ბაჩუ ახალაიას ყურთელი იყო, მეგობარი იყო. სამ ეპიზოდზე წარდგენილი ბრალი და გამოტანილი განაჩენი რა კავშირი აქვს ნავთლუღის სპეცოპერაციას და სანდრო გირგვლიანის საქმეს ახალაიას განაჩენთან? რეაქციაში ვრცლად მოგიყვებით, რის გამო შეუფარდეს ახალაიას 7 წელი და 6 თვე, რას იტყვის პროკურორი, იუსტიციის მინისტრი, რას იტყვიან დაზარალებულთა ოჯახები, საზოგადოება, ყველა ერთად, ერთ სტუდიაში, კვირის მთავარი თემა რეაქციაში, სასამართლოს გადაწყვეტილების კვალდაკვალ. ის რაც აქამდე არ ყოფილა და ის რის თქმასაც ვაპირებთ, ტელეკომპანია იმედი ჟურნალისტების სპეციალური მიმართვა საკუთარ მაყურებელს, რა აქვთ სათქმელი იმედის წამყვანებს მოსახლეობისთვის. დღეს ყველა ერთად ერთ სტუდიაში საღამო საათზე ვიკრიბებით. ჩვენ ყველაფერზე ღიად უნდა ვისაუბროთ. რა ხდება იმედში? რეაქციაში პირდაპირ ეთერში შალვა რამიშვილი, თეა სიჭინავა, ეკა ხოფერია, ნანიკო ხაზარაძე, დუტა სღირტაძე. გვიყურეთ საღამო საათზე დღეს რეაქცია არ უნდა გამოტოვოთ. მაშ ასე სასამართლო დასრულდა ბაჩუ ახალაიას 7 წელი და 6 თვე, მაზმიშვილს და ქარდავას 11 წელი. რის საფუძველზე დადგა შედეგი? დღეს უნდა აღვადგინოთ რა მოხდა 2006 წლის 12 იანვარს. მნიშვნელოვანია, რომ სამი ახალგაზრდას მკვლელობა, რომელიც 8 წლის წინ მოხდა, არ დარჩა შეუფასებელი და მკვლელები ციხეში მოიხდიან სასჯელს, განაცხადა პროკურატურამ. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ბაჩუ ახალაია კი საპასუხოდ ამბობს, რომ დღეს სასამართლო იმპერიალისტური ძალების ხელშია და მოხდა ზეწოლა ხელისუფლების მხრიდან. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბაჩუ ახალაიას განაჩენი ესაა სამართლიანობის აღდგენა თუ პოლიტიკური დევნა? რამდენიმე წუთში მოკლული რომან სურმანიძის ოჯახი პირდაპირ ეთერში, ასევე იუსტიციის მინისტრი, პროკურორი, ადვოკატი, ადამიანის უფლებათა კომიტეტის მაშინდელი თავმჯდომარე. მანამდე კი ინტერაქტივის შეკითხვით მივმართავ დარბაზს. საღამო მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მაშ ახალაიას განაჩენი არის, ვიდრე მოვუსმენთ პროკურატურის იუსტიციის მინისტრის განცხადებებს, ვიდრე მოვუსმენთ დაცვის მხარეს, ვიდრე მოვუსმენთ დაზარალებულ ოჯახს. მაინტერესებს რას ფიქრობთ თქვენ. ბაჩუ ახალაია ამბობს, რომ დღეს სასამართლოზე მიდის ზეწოლა, რომ სასამართლო არის იმპერიალისტური ძალების ხელში. პროკურატურამ კი იმავე დღესვე განაცხადა, რომ მკვლელები წავიდნენ ციხეში და ეს ასე უნდა მომხდარიყო. ჯაბა ჯიშკარიანით ვიწყებ. ჯაბა, როგორ ფიქრობ, რას უპასუხებ ჩვენს ინტერაქტივს, სამართლიანობის აღდგენა თუ პოლიტიკური ანგარიშსწორება? ძალიან დიდი მადლობა ინგა, უპირველეს ყოვლისა მოგესალმები, მივესალმები საზოგადოებას, მაყურებელს, ამ მყოფ ადამიანებს, აბსოლუტურად უკლებ ყველას. რაც შეეხება ინტერაქტივის შეკითხვას, მე ვუპასუხებდი, რომ ეს არის სამართლიანობის, ალბათ არა, ეს არის სამართლიანობის აღდგენის პროცესი, ვინაიდან რაც შეეხება იმ ბაჩუ ახალაიას განცხადებაზე მინდა ორი სიტყვით შევაფასო და შემდეგ გავაგრძელო უკვე, რომ თითქოს ეს არის იმპერიალისტური რეჟიმი და იმპერიალისტური გუნდი და სასამართლოზე ზეწოლა ხდება, თქვენ მოგეხსენებათ, რომ კანონი შეიცვალა და დღეს სასამართლოს, უფრო სწორად პროკურატურა არ განსაზღვრა სასჯელის ზომას. არც აქვს ამის მოთხოვნის უფლება. პირდაპირ სასამართლო ადგენს ნორმას თუ რამდენი წელი უნდა მიესადაგოს. სწორედ ამაზე საუბრობდა ახალაია თავის განცხადებაში, რომ სასამართლოზე მოხდა თუ არ მოხდა. თუ შეიძლება დავამთავრებ ქალბატონო ინგა, მე მინდა შევეხო იმ ფაქტს, რომ რო ყოფილიყო ის წყობა, რა წყობაშიც ამდენი წელი თითოეული ჩვენთაგანი ვცხოვრობდით და რო ყოფილიყო შეკრებითობის პრინციპი ამუშავებული, რაც იყო ნაცმოძრაობის დროს, დღეს ახალაია და მერაბიშვილს და უგულავას და აბსოლუტურად ყველა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ესენი მრავალი მუხლით არიან გასამართლებულები, სასჯელის ზონად განესაზღვრებოდათ დაახლოებით 20, 25, 30, 40 და 50 წელი იმდენ მუხლზე არიან ეს ადამიანები პასუხისგებაში მიცემული. თქვენ მოგეხსენებათ თითოეულ მათგანის ცალ-ცალკე გამოიყო ეს საქმეები, მერაბიშვილთან მიმართებაში არის დღეს სამი საქმე, ეს არის 26 მაისის საქმე, ეგრეთ წოდებული აგარაკის და ფულის გაცემის გათეთრების და თანამდებობის ბოროტად გამოყენების საქმე, რომელიც 333 მე-12 მუხლებით მიმდინარეობს და ასევე არის გირგვლიანის საქმე მერაბიშვილთან მიმართებაში, რომლის გამოც მას უკვე სამი წელი სამი წელი მიესაჯა ამ მონაკვეთში, სხვა მონაკვეთებში 5 და 6 წელი მიესაჯა, შემდეგ ამნისტია შეეხო და 3 წელი და 6 თვე განესაზღვრა სასჯელის ზომად. ეს უკვე სხვა მოსამართლის პრეროგატივაა, აქაც ახალი კანონმდებლობა მუშაობს და შემდეგ უკვე როცა ის იქნება ყველა სასამართლო სამივე ინსტანციაში დამთავრებული, ციხის ადმინისტრაციამ, სადაც იქნება ის მოთავსებული, უნდა მიმართოს ადგილობრივ სასამართლოს და შემდეგ ადგილობრივი მოსამართლე განსაზღვრავს მის საბოლოო სასჯელს. ანუ მე იმაზე მაქვს ლაპარაკი, რომ ეს ყველა განცხადება მაყურებელმა რომ იცოდეს კარგად და კარგად რომ აუღოს ამ ყველაფერს ამ განცხადებას, რასაც ეს ადამიანი აკეთებს, გასაგებია რომ ეს გასაჭირშია და ინანიებს მის ცოდვებს და მხოლოდ ეს ალაპარაკებს ამ ყველაფერს, მაგრამ ამ ადამიანმა მაყურებელმა რო იცოდეს ყველაფერი, ეს არის დემოკრატიული პროცესი და სწორედ ამ სახელმწიფოს შექმნისთვის ვიბრძოლით თითოეული ჩვენთაგანი და შედგა ეს სახელმწიფო ნამდვილად. რომ ყველას დღეს აბსოლუტურად აქვს ამ ქვეყანაში თავისუფალი აზრის გამოხატვა და არ არსებობს ამ ქვეყანაში თანამდებობრივი საზომი. ყველა აბსოლუტურად, ეს იქნება მინისტრი, ეს იქნება პარლამენტის წევრი თუ ჩვეულებრივი მოქალაქე, ყველა ადამიანი იქნება ამ ქვეყანაში კანონის თანასწორი, აბსოლუტურად ყველა განსხვავებულად რანგისა თუ ასაკისა თუ. დიდი მადლობა. მაშინ ახალაიას განაჩენი, ეს არის სამართლიანის აღდგენა თუ პოლიტიკური ანგარიშსწორება. მუხრან ბურჭულაძეს მინდა დაუსვა შემდეგი კითხვა, გისმენთ მუხრან. მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებელს, დარბაზს. იცით რა არის ძალიან შემაშფოთებელი და სამწუხაროა, როდესაც თვითონ თემა დღეს ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე არ არის საუბარი, როგორიც არის უახლესი გამოწვევები, ახალი აგრესიის საფრთხე რუსეთიდან, დეოკუპაცია და არაღიარების პოლიტიკა. და სწორედ საკითხის აქტუალობა უკვე ცხადყოფს, რომ ქვეყანაში არ არის ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი. მაშინ, როდესაც დღეს ჩვენ სვავთ უკვე კითხვას, არის პოლიტიკური დევნა თუ სამართლიანობის აღდგენა. ეხლა, რა თქმა უნდა, აქ კითხვის ნიშნები უკვე არც საერთაშორისო საზოგადოებას აღარ აქვს და აღარც ქართულ საზოგადოებას, რომ ეს არის პირდაპირი პოლიტიკური დევნა, ვინაიდან სახელმწიფომ, ასე ვთქვათ, მთავრობამ პირდაპირ მოახდინა დეკლარირება თავისი მიზნებისა და აგერ ძალიან სიმბოლურია, რომ სწორედ ქალბატონი წულუკიანი გყავთ დღეს ეთერში მოწვეული, ვინაიდან მისი საჯარო განცხადება იყო, რომ მისი პოლიტიკაში მოსვლის მიზანი იყო სწორედ ოპოზიციის განადგურება. სწორედ ამიტომ აღარ აქვს არავის უკვე კითხვა ამასთან დაკავშირებით. ეხლა არავის არ მინდა გამიგოს ისე, რომ თითქოს მე არ ვემხრობი, რომ დანაშაული იქნეს გამოძიებული და დამნაშავე მაგოს კანონის წინაშე პასუხი. თუმცა მე ვერ ვენდობი იმ სასამართლოს, რომელსაც შეუძლია ერთ ღამეში მიიღოს ორი ურთიერთსაწინააღმდეგო გადაწყვეტილება, რომელსაც შეუძლია სიტყვაზე გადაწყვეტილება გამოსცეს, ასე ვთქვათ, კრიმინალების, კრიმინალური ავტორიტეტების დავერბოვკებული მოწმეების ჩვენებების საფუძველზე, ასევე მოკლული თუ გატაცებული მოწმეების საფუძველზე შეუძლია გადაწყვეტილება მიიღოს. მე ვერ ვენდობი იმ სასამართლოს ელემენტარულად, რომელიც ამხელა ზეწოლას განიცდის მთავრობიდან. ვერ ვენდობი მაშინდელ სასამართლოს, როდესაც სიტყვაზე იგივე ყოველი სიტყვაზე ბაჩუ ახალაიას მიმართ ყოველი გამამართლებელი განაჩენის გამოტანის წინა დღეს შედის ახალი ბრალი, დაკვეთილი ბრალი. დაკვეთილი რას ნიშნავს უკაცრავად? თქვენ მას უდანაშაულოდ ცნობთ, იგივე ხელისუფლება აკეთებს დეკლარირებას ამისა, რომ უნდა განადგურდეს და პოლიტიკურ ორბიტას უნდა მოწყდეს რომელიმე პოლიტიკური ძალა, რა თქმა უნდა ეს არის დაკვეთილი პოლიტიკური დევნა. დიდი მადლობა ლევან გოგიჩაიშვილთან დავსვავ შემდეგ შეკითხვას. ლევან, პოლიტიკური დევნა ასე აფასებს ამ წუთას მოისმინეთ ნაწილი იმ ადამიანებისა, ვინც ყოფილი ხელისუფლების მხარდამჭერები არიან დღესაც. რამდენად ადეკვატური იყო სასჯელი თქვენი აზრით, როდესაც მოისმინეთ 7 წელი და 6 თვე? ცოტა ახლოს მიიტანეთ მიკროფონი. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. რაც შეეხება სასჯელის ადეკვატურობას, ეს სასამართლომ განსაზღვრა და მე ამაზე ვერაფერს ვერ გავაკეთებ, ვერანაირ კომენტარს. და მამაც ახსენა, ძალიან ბევრი მუხლები ქონდა მას აღძრული სისხლის სამართლის საქმე მის მიმართ და შესაბამისად შეკრებითობა რო ყოფილიყო უფრო მეტი იქნებოდა სასჯელი. მიუხედავად ამისა, მე მაინც არ ვარ მომხრე სასჯელის შეკრებითობის და ზუსტად ეს არის განსხვავება ერთ-ერთი წინა ხელისუფლებას და ახალ ხელისუფლებას შორის. რაც შეეხება დაკვეთას, ამ ადამიანმა კარგად უნდა გაითავისოს. ეს არის არც ქალბატონ. წულუკიანის დაკვეთა და არც ნებისმიერი მთავრობის წევრი. ეს არის 1 ოქტომბერზე ადამიანების მიერ ჩაგდებული ურნაში ხმების და ქართული საზოგადოების დაკვეთა, რომელმაც არჩევანი გააკეთა 1 ოქტომბერს და ეს იყო ძალიან მძიმე არჩევანი, ამას ახლდა ძალიან დიდი პროტესტი ამ წლების განმავლობაში და ეს არის საზოგადოების დაკვეთა. ვერც ერთი მთავრობა ვერასდროს ვერ გაანადგურებს ოპოზიციას, ეს არის ზღაპარი, თუ საზოგადოება დაუდგება ამ ოპოზიციურ ძალას, მაგრამ როდესაც საზოგადოებისგან არის დაცლილი თავიდან ბოლომდე მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ეს მკვდომის პროცესია და ის თვითონ განადგურდება, ამას არანაირი ხელშეწყობა არ უნდა. კიდე მეორე თემა, სასამართლოს დამოუკიდებლობა არ დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ დღევანდელი ხელისუფლება არ ცდილობს უფრო სწორედ, არ უნდა, იმიტომ რომ სასამართლო ამ შემთხვევაში თვითონ იღებს გადაწყვეტილებას და თქვენ თუ დააკვირდებით სასამართლო პროცესებს, არის გაცილებით უფრო მეტი გამამართლებელი განაჩენი სტატისტიკურად, ვიდრე ეს იყო აქამდე, როდესაც 0.1% იყო გამამართლებელი განაჩენის და ეხლა არის დაახლოებით 20%-ზე მეტი, აი იგივე წინასწარი პატიმრობა. ასე რომ მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ თითქოს ან ლუკიანი ან ვინმე ზეწოლას უკეთებდეს მოსამართლეს, იმიტომ რომ ეს არ ჭირდება, ეს არ არის საზოგადოების დაკვეთა და ეს არ არის პოლიტიკური ამოცანა ამ ხელისუფლების. პოლიტიკური ამოცანა რაც არის, არის ქვეყნის წინ წასვლა. ხო, სხვა შემთხვევაში, ამ შემთხვევაში თქვენ ინტერაქტივს დავეთანხმები აბსოლუტურად, უფრო საზოგადოების დაკვეთა არის ეს, ვიდრე ვთქვათ მთავრობის, იმიტომ რომ საზოგადოების გარეშე ვერც ერთი მთავრობა ვერასდროს ვერაფერს ვერ გააკეთებს. კი ბატონო, გოჩა, მე სხვაოსთან გადავდივარ პირდაპირ შეკითხვით და გვაქვს პირველი პირდაპირი ჩართვა ბათუმიდან, ნანა სურმანიძე ჩაგვერთვება, რომლის ძმაც იყო ერთ-ერთი, ვინც ნავთლუღში იმ სპეცოპერაციას შეეწირა. რას იტყვით თქვენ ბატონო გოჩა, ეს არის სამართლიანობის აღდგენა თუ ეს არის პოლიტიკური ანგარიშსწორება? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ საკითხი ესე მარტივადაც არ დგას. ძალიან კარგია, როდესაც ხელისუფლება ცდილობს აი ამ საქმეებს, წინა ხელისუფლების წარმომადგენელთა საქმეებს პოლიტიკური შემადგენელი ჩამოაშოროს, მაგრამ მთელი რიგი გარემოებები მას არ აძლევს ამის საშუალებას და ამის დასტურია თუნდაც ევროსაბჭოს რეზოლუცია, ამის დასტურია თუნდაც დღეს სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გაკეთებული განცხადება. მე ვფიქრობ, რომ გამოძიების პირველსავე ეტაპზე დაშვებულმა ბევრმა შეცდომამ განაპირობა ის შედეგი, რომ ჩვენ დღეს გვიხდება საუბარი იმაზე, არის ეს პოლიტიკური დაკვეთა თუ არა, არის პოლიტიკური დევნა თუ არა. მოვლენების განვითარებას თუ შევხედავთ, გახსოვთ თქვენც ბრძანდებოდით იმ შეხვედრაზე, რომელიც გაიმართა თავის დროზე ბატონი ირაკლი ღარიბაშვილთან, ის მაშინ შინაგან საქმეთა ministri იყო და ჩვენ ვთხოვეთ ბაჩუ ახალაიას საქმესთან დაკავშირებით. მე არ ვიყავი, მაგრამ დიახ, ჟურნალისტების შეხვედრა იყო, დიახ. და ვთხოვეთ ესეთი რამ, რომ ხო არის ხალხში ხომ усირებს ესეთი აზრი, რომ ეს კაცი იყო ცოცხლად ჭამდა ადამიანებს და ზვალს სადღაც კანადაში ალაგებდა. გამოვიტანეთ ეს ძვლები და დადეთ, გვაჩვენეთ. ესე იგი, აქ საუბარი არის ამ შემთხვევაში იმაზე, რომ პროკურატურამ მთელი რიგი მტკიცებულებები დააკლო, ცუდი საქმეები არასწორად მიაწოდა სასამართლოს და სასამართლომ მთელ რიგ საქმეებზე თქვენ ნახეთ გამამართლებელი განაჩენები გამოიტანა. არის მეორე მომენტიც, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელია, რომ თუნდაც აი ამ იმიდან, რა ქვია, სასამართლოს განაჩენიდან გამომდინარე, ორივე მხარე არის უკმაყოფილო. უკმაყოფილო არის დაზარალებულთა მხარე და უკმაყოფილო არის, რა თქმა უნდა, ახალაიას მომხრეები. ამ სიტუაციაშიც მე ვფიქრობ, რომ ძირითადი პასუხისმგებლობა საქმესთან დაკავშირებით ეკისრება პროკურატურას, რომელმაც აბსოლუტურად არაპროფესიონალურად გამოიძია ეს საქმე და ერთი მომენტიც. სამართლიანი ყოველთვის არ არის სამართლებრივი, შესაძლოა კონკრეტული საქმე იყოს სამართლიანი, მაგრამ სამართლებრივ ჩარჩოში არ ჯდებოდეს ის, ან პირიქით. აქედან გამომდინარე, რამდენად სამართლებრივად სწორად მიუსაჯეს ახალაიას არის მეორე მომენტი, მაგრამ რამდენად სამართლიანი იყო, თვითონ კანონი სამართლიანად არ უნდა სჯიდეს, არამედ სამართლებრივად უნდა სჯიდეს ადამიანს. კი ბატონო, მოდით მოусმინოთ დაზარალებულ ოჯახს. ქალბატონი ნანი სურმანიძე გვერთვება ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. მისი ძმა გარდაიცვალა სწორედ მოკლული იქნა სწორედ იმ ღამეს ნავთლუღის სპეცოპერაციისას. საღამო მშვიდობის ქალბატონო ნანი, ძალიან დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში მაინტერესებს როგორი იყო თქვენი რეაქცია, როდესაც სასამართლო გადაწყვეტილება შეიტყეთ. რამდენად ადეკვატური იყო ის სასჯელი, რომელიც ის განაჩენი, რომელიც სასამართლომ გამოიტანა. გისმენთ. გამარჯობათ, პირველ რიგში მოგესალმებით, მოვესალმები სტუდიაში დამსწრე საზოგადოებას. და რეაქციას რაც შეეხება, ნამდვილად არ იყო ადეკვატური განაჩენი. ხმა გაასწორეთ თუ შეიძლება. თუ შეიძლება, ტექნიკური ხარვეზია, ხმა არის ისმის. გისმენთ. რა თქმა უნდა, არ იყო. კმაყოფილებელი და უვადო პატიმრობა უნდა ესაჯებოდეს ასეთ დამნაშავეებს, მაგრამ რახან იყო რეაგირება, რახან იყო გამოძიება პროკურატურის მიერ. ტექნიკური ხარვეზია, ვიდრე გაასწორებენ, მე აქვე დარბაზთან დავსვავ კიდევ ერთ შეკითხვას. სალომე მახარაძე იყო სწორედ თავდაცვის მინისტრის პრესმდივანი, წლების განმავლობაში მუშაობდა მასთან ერთად. სალომე, თქვენი პასუხი ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვაზე და იმედია, რომ ტექნიკური ხარვეზი გასწორდება ბათუმიდან პირდაპირი ჩართვით გისმენთ. მოგესალმებით. ცოტა ახლოს თუ შეიძლება. მე გარკვეულწილად მინდა ხმამაღლა ვთქვა, რომ სუბიექტური ვარ ამ ადამიანის მიმართ, იმიტომ რომ გარკვეულმა წლებმა ერთად მუშაობისამ მოიტანა ჩვენი მეგობრობა, მაგრამ ამ შემთხვევაში გავამახვილებ იმაზე ყურადღებას, რაც თქვენც იცით. ის არაერთგზის გამართლდა. გამართლდა თუ გამტყუნდა, ამაზე ეხლა ვაკეთებ აქცენტს. აი გადახედეთ. 12ჯერ გამართლებული ადამიანი ყოველი განაჩენის წინა დღეებში შეგიძლიათ არქივი ამოიღოთ თქვენი და ნახოთ, ან ორი დღით ადრე, ან ერთი კვირით ადრე, ან ერთი თვით ადრე. გაჩნია რამდენ დროს აიღებდა მოსაფიქრებლად მოსამართლე. ყოველთვის მას განაჩენამდე ძალიან ცოტა დროით ადრე უყენებდნენ ახალ ბრალს. რა მოხდა ეხლა? არის ევროსაბჭოს რეაგირება და ხდება ის, რომ მას რატომღაც უცნაურად მოხდა ესე 12ჯერ გამართლებული ახალაიასთვის, რომ ამ შემთხვევაში მას ბრალი აღარ წაუყენეს. აი ლოგიკურად მივყვეთ. ძალიან უცნაური, არ შეიძლება ეს დეტალებს რომ არ ჩაუღრმავდეთ, ჩანს პირდაპირ, რომ არ ვიცი, ესეთი პრეცედენტი ალბათ არსად არ არის. ჩანს რაღაცა სცენარს გავს, რომელიც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ უნიჭოდ არის დაწერილი. გარდა ამისა, თვითონ თემაზე ხდება ულტრირება, აი მაგალითად იმაზე, რომ ამ საქმეში არის გარდაცვალების თუ სპეცოპერაციის შედეგად გარდაცვალების თუ ადამიანის რაღაც გარკვეული შეცდომების გამო ან ძალადობის გამო მოკვდინების საკითხი. პირდაპირ ამას უკავშირებენ ბაჩოს. მეც მოვისმინე არაერთი ჟურნალისტისგან. საქმეში ეს ასე არ არის. კი ბატონო, ამ საკითხზე იქ არიან ადამიანები, იმათმა უნდა აგონ პასუხი, მაგრამ საქმით ეს ბაჩო ახალაიას საერთოდ არ უკავშირდება. პროკურორი როდესაც გამოჩება პირდაპირ ეთერში, მაყურებელი უფრო მეტად გაიგებს, რის საფუძველზე მოხდა ამ განაჩენის წარდგენა. მას სრულიად სხვა ბრალი აქვს წაყენებული, სასჯელიც სხვა საკითხზე აქვს ეს არის იმ დანარჩენ ორ ადამიანზე, ქარდავაზე და მაზმიშვილზე თუ არ ვცდები და არა უშუალოდ ბატონ ბაჩო ახალაიაზე. სამ ეპიზოდზე ქონდა წარდგენილი ეს ბრალი და პროკურორი განმარტავს, მაგრამ იცით რა არის, უფლებამოსილების გადამეტებას და ადამიანის მოკვდინებას შორის ძალიან დიდი განსხვავებაა. ადამიანს როდესაც აბრალებ სამართლებრივად, სამართლიანად, არასამართლიანად, ესაც გააჩნია რას აბრალებ. მაგრამ ნუ ეს უკვე რაღაც ისეთი ხასიათი აქვს ამ ყველაფერს მიღებული, რომ განსაკუთრებულად აღარ ჩანს და ამიტომ ყველა რატომღაც ამ საქმესაც მას უკავშირებს. რატომ, როგორ ფიქრობთ, რატომ თუ კი თქვენ ასე ფიქრობთ, რომ აი რაღაც ხელოვნურად რო ამბობ? ალბათ ყველაზე კარგად სწორედ მე ვიცი რატომ. იმიტომ რომ ის წლების განმავლობაში შეირაცხა მართლა ადამიანების მჭამელ ადამიანად. ეს ბაჩოს ბრალია და ამითი მე მინდა გითხრათ, ერთ-ერთი მე ვარ, ვინც მისი შეცდომა იცის, ნამდვილი მისი შეცდომა და დანაშაული იყო ის, რომ ის არასდროს არ იყო საზოგადოებასთან გახსნილი. მეც ამაზე გარკვეულწილად ვაგებდი პასუხს, ყველანაირად როგორც შემეძლო, მეგობრობით, როდესაც უკვე მეგობრობდით, გაბრაზებით, მაგალითების ჩვენებით, მაგრამ ნუ მას გარკვეული პრინციპული დამოკიდებულება ქონდა ამასთან. იცით, რა განმაწყობს კიდევ დადებითად, აი ამ დროს ამ ადამიანის მიმართ, რომ და რა იწვევს ჩემდობას, რომ მან მისი შეცდომა აღიარა. შეცდომა, რომელზეც მე ვარ პასუხისმგებელი ახლა იმაზე, რაზეც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მე ვიყავი მისი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი და ვიცი, რომ ის საკმაოდ ჯიუტია, მაგრამ ეს სიჯიუტე სხვა მხრივ სიმტკიცეში ადგება და არ დაგვყვა იმაზე მე პირადად გუნდს, რომელიც მუშაობდა, რომ საზოგადოებასთან გახსნილი ყოფილიყო. დიდი მადლობა. ლევან, რატომ გეღიმებათ და ვრთავ ისევ ბათუმს და თეა წულუკიანია უკვე ხაზზე გისმენ. ცოტა ახლოს მიიტანეთ მიკროფონს. ვსაუბრობთ კონკრეტულ დანაშაულზე, თქვათ, ამ ნავთლუღის თემაზე, მაგრამ მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო, აი რაც მე მახსოვს და რასაც მე ვარ მომსწრე, ხო, თქვათ, აი სანამ შეიძლება 1 ოქტომბერი მოხდებოდა და შეიცვლებოდა ხელისუფლება, დაახლოებით 3 წელი და 2 თვე გავატარე იმ სამსჯელო აღსრულების სისტემაში, ხო? ყოველი გათენებული და დაღამებული დღის გამო უნდა დაისაჯოს ეს ადამიანი, ისეთი სისტემა ქონდა იქ შექმნილი. ყოველ დღე, აი სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, ადამიანებს აწამებდნენ. არ ჩაუგდიათ არც ერთი. და ეს იყო შექმნილი სისტემა და ამის თავში იდგა ბაჩუ ახალაია. მე ისე ასევე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ მარტო მან უნდა აგოს პასუხი ამასთან დაკავშირებით. ამაზე პასუხი უნდა აგოს მინიმუმ მორალურად ყველა იმ ადამიანმა, ვინც ამას იცოდა ამ სისტემის შესახებ, თვალს ხუჭავდა და საჯაროდ არ იძახდა. აი ეს არის უბრალოდ რისი თქმაც. დიდი მადლობა. ნანი სურმაინძეა კვლავ პირდაპირ ხაზზე და თეა წულუკიანი სულ მალე ჩვენს ეთერში. ქალბატონო ნანი, მე მგონი აღდგა ჩვენ შორის კავშირი. იქნებ მოგვიყვეთ და აღიდგინოთ ის სურათი, რა მოხდა 2006 წელს, ოჯახმა როგორ გაიგო მომხდარი, რა გითხრეს, როგორ შეიტყვეთ იმ სპეცოპერაციის შესახებ და იმის შესახებ, რომ თქვენი ძმა იყო მოკლული. როგორც მთელმა ქართულმა საზოგადოებებმა, ისევე ოჯახის წევრებმაც ეს ინფორმაცია გავიგეთ ტელევიზიით. ტელევიზიიდან გაიგეთ და შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები? დიახ. საუბარი იმაზე, თქვენი ოჯახის მხრიდან მე მომისმენია, რომ მან არ იცოდა იარაღის ხმარება და შემდეგ უეცრად, როდესაც ირკვევა, რომ ეს ადამიანები გეგმავდნენ, როგორც ითქვა, რუსთავის ნომერ პირველ საპყრობილეზე თავდასხმას. რას იტყვით? აი რა შეგიძლიათ ამ საქმის კვალდაკვალ ვთქვათ? აი ის რომ ეს არის სრული აბსურდი. მეტი არაფერი არ შემიძლია რომ ვთქვა. სრული აბსურდი, როცა ადამიანი არ არის მკვლელი, მას როგორ თუნდაც აი 20 წლის ბავშვს როგორ შეეძლო ბავშვებს რომ აეღოთ ციხე? აბა თქვენ მითხარით. არ ვიცი, მე ამაზე ალბათ ბევრს ვისაუბრებ დღევანდელ გადაცემაში. მაშ რა გახდა მიზეზი თქვენი ინფორმაციით, თუ გაქვთ თქვენი ვერსია, რატომ მოხვდნენ ეს ბიჭები, ახალგაზრდა ბიჭები იმ ღამეს ამ სპეცოპერაციის ობიექტები რატომ გახდნენ? ეს არ იყო სპეცოპერაცია, რატომ არქმევენ სპეცოპერაციას არ ვიცი. აბა რა იყო, ქალბატონო? სპეცოპერაცია, ეს იყო უშუალოდ ადამიანების დახვრეტა და მკვლელობა. განზრახ ჩადენილი მკვლელობა, მე ასე ვფიქრობ. და რატომ თქვენ როგორ ფიქრობთ? არის, როცა აღკვეთ. დიახ, დიახ. სპეცოპერაცია არის, როცა აღკვეთ ამა თუ იმ დანაშაულს და რა დანაშაული აღკვეთეს ნავთლუღის სადგურიდან რუსთავის ციხეზე თავდასხმა აღიკვეთა ამ სპეცოპერაციით ეგრეთ წოდებული? მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, აი ამ სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ როგორი არის თქვენი ოჯახის პოზიცია? ფიქრობთ თუ არა, რომ უკვე ყველა პირს მიესაჯა სასჯელი და ყველა დამნაშავე უკვე არის პასუხისგებაში მიცემული? არა, ჩვენ არ ვფიქრობთ, არ არის ნამდვილად არ არის შეფარდებული ის რასაც იმსახურებდნენ ეს მკვლელები, უფრო დიდ განაჩენს ველოდით, მინდა გითხრათ. აპირებთ რომ გააპროტესტოთ ეს გადაწყვეტილება? შევხედავთ მოვლენები კიდევ როგორ განვითარდება. ჯერჯერობით როგორც ცნობილია, დათა ახალაია დაჭერილი არ არის და ვაძლევთ ისევ საშუალებას პროკურატურას, რომ რაშიც არ იღებენ, რასაც არ იღებენ თავზე რა დანაშაულსაც ის აღიარონ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ეს იყო ნანი სურმაინძე და საქართველოს იუსტიციის მინისტრი გვერთვება პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობის ქალბატონო თეა, მე მინდოდა რომ მოგესმინა თქვენ დავუშვათ ჩვენს აუდიტორიაში სხვადასხვა პოზიციები, სხვადასხვა შეფასებები და შემდეგ დამესვა თქვენთვის პირველი კითხვა. დღეს ვსაუბრობთ საბოლოო განაჩენზე 7 წელი და 6 თვე. რამდენად ადეკვატური აღმოჩნდა სასჯელი, რომელიც მიუსადაგეს ბაჩუ ახალაიას. საღამო მშვიდობის, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით. მთავარი პრინციპში ჩემთვის და ალბათ დაზარალებული მხარისათვისაც, რომლის შეფასებებსაც ახლა ვისმენით და ნებისმიერ იურისტს შეშურდებოდა ის მარტივი ფრაზები და სწორი ანალიზი, რასაც მე ვერ ვხედავდი, მაგრამ ვისმენდი დაზარალებული ქალბატონი აკეთებდა, მთავარი იყო რეაგირება. რეაგირება გამოძიების სახით. მე მახსოვს ჯერ კიდევ სტრასბურგიდან, რომ ამ საქმეზე წინა ხელისუფლება ისევე როგორც სხვა საქმეებზე თვალს ხუჭავდა გასაგები მიზეზების გამო და არ იძიებდა ამ საქმეს. მთავარი პრობლემა მაშინ იყო სწორედ ეს, რომ ერთის მხრივ სახელმწიფო და მისი წარმომადგენლები ხშირად მაღალი რანგის ძალადობდნენ ადამიანის სიცოცხლეზე, მოქალაქეზე და შემდეგ უარს ამბობდა სახელმწიფო ამგვარი საქმეების გამოძიებაზე, ანუ რეაგირებაზე. რეაგირება მოხდა მას შემდეგ, რაც ხელისუფლება შეიცვალა, ეს იყო პირველი უმნიშვნელოვანესი რამ. მეორე უმნიშვნელოვანესი ის იყო, რომ რეაგირების შედეგად პროკურატურამ ჩაატარა გამოძიება. საქმე დაიძრა მკვდარი წერტილიდან და გამოძიების შედეგად დადგა გამამტყუნებელი განაჩენი. ეს არ არის გამამართლებელი განაჩენი, ეს არის გამამტყუნებელი განაჩენი. სასჯელი, რა თქმა უნდა, არ იყო პროკურატურის საქმე, არც რომელიმე მინისტრის ან მთავრობის. თქვენ იცით, რომ ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით სისხლის სამართლის საქმეზე პროკურატურას ხელი არ მიუწვდება სასჯელის განსაზღვრაზე და არც სასჯელის მოთხოვნაზე ამა თუ იმ ზომით. პროკურატურა საქმეს იძიებს და ითხოვს ადამიანის გამტყუნებას. ამ მხრივ მოსამართლე წაჰყვა პროკურატურას მის ანალიზში, დაიჯერა ის მტკიცებულებები, რაც მხარემ, პროკურატურამ წარადგინა მეორე მხარის დაცვის წინააღმდეგ და დადგა გამამტყუნებელი განაჩენი. მე როგორც ერთი მოქალაქე, თუ ჩემს ერთი მოქალაქის აზრს რაიმე მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა მგონია, რომ შეიძლებოდა სასჯელი მეტიც ყოფილიყო, მაგრამ როგორც იუსტიციის მინისტრისთვის ჩემთვის მთავარია რეაგირება, ის რომ გამოძიება ჩატარდა და ის რომ მის წინააღმდეგ დადგა გამამტყუნებელი განაჩენი და 7 წელი ციხეში. დიახ, გისმენ და ასრულეთ და დაგისვამთ შეკითხვას. 7 წელი ციხეში შეიძლება მედგარი კაცებისთვის ცოტაა, მაგრამ ალბათ ბაჩუ ახალაიასთვის არც თუ ისე ცოტა წლებია, როდესაც ის ამ წლებს გაატარებს ციხეში. ქალბატონო თეა, თქვენი ოპონენტები, იგივე ბაჩუ ახალაია, რომელმაც გაავრთელა განცხადება სასამართლოს გადაწყვეტილების დღესვე, ამბობს, რომ დღეს არის სასამართლო იმპერიალისტური ძალების ხელში და რომ მოხდა ხელისუფლების მხრიდან ჩარევა და ზეწოლა სასამართლოზე, გამოძიებაზე და საუბარი მიდის იმაზე, რომ თეა წულუკიანიდან დაწყებული პროკურატურით დამთავრებული ხდებოდა მოწმეებზე ერთგვარი ზეწოლა. რას უპასუხებდით ამას? მე ამას ვუპასუხებდი იმას, რომ აბსოლუტურად გაუგონარი ბრალდებებია, რადგან თუ კი რამე ჩვენი ხელისუფლების და ჩემი მინისტრობის პირობებში მიიღწა და იქნა მიღწეული მართლმსაჯულების სფეროში. ეს არის სწორედ მოსამართლის დამოუკიდებლობა. საკმარისია ის, ვინც ამ ბრალდებებს ახმოვანებს, გაესაუბროს ადვოკატებს, გაესაუბროს ექსპერტებს და გაესაუბროს გაუხმაურებულ საქმეებზე დაზარალებულს და ჩვეულებრივი მოქალაქეებს, რომლებსაც ზუსტად ისეთივე ტკივილი შეიძლება მიადგათ ერთ დღეს, მაგრამ ბრალდებული არ იყო მაღალჩინოსანი და ამიტომაც არ ვიცით ამ საქმეების შესახებ. ყველას თუ გაესაუბრებიან, ნახავენ, რომ დღეს სახეზეა ყველაზე დიდი მიღწევა მართლმსაჯულების სფეროში, რომ მოსამართლე არის დამოუკიდებელი ჩემგან, მოსამართლე არის დამოუკიდებელი მთავრობისგან, პრემიერისგან და ვერც ერთი მოსამართლე დღეს ვერ იტყვის, იმიტომ რომ ეს ასე არ არის, რომ აღმასრულებელი ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელი მას დაუკავშირდა, დააშინა, შეაშინა ან რაიმე ტიპის გადაწყვეტილების მიღება მოსთხოვა. მოწმეებზე იყო ზეწოლაო, საუბარი იყო იმაზეც, თითქოს იგივე მაგალითად პატიმარი ჯოლოხავა თითქოს ყავდათ ამოყვანილი თქვენთან კაბინეტში. იყო ეს რეალური ინფორმაცია თუ არა და თქვენთან საუბრის შემდეგ მან გადაწყვიტა თანამშრომლობა პროკურატურასთან. დიახ. მე ამაზე გავაკეთე კომენტარი, მე ძალიან მწუხარ და სხვათა შორის განვიცდი აი მოქალაქის ბედს, რომელიც დიდხანს ვერ ვიხსენებდი, როდის შევხვდი მას და აღმოჩნდა ბატონი ჯოლოხავა, რომელიც ჩემთან კაბინეტში არავის არ ამოუყვანია, ჩემთან კაბინეტში ამოყვანები არ ხდება. ეს ადეიშვილის კაბინეტში ხდებოდა აყვანები და დატერორება ხალხის. მე ქალბატონმა ინაშვილმა თავის დროზე, როდესაც არჩილ კბილაშვილი იყო მთავარი პროკურორი, მითხრა, რომ მთავარ პროკურორთან ვერ ვახერხებ შეხვედრას, მყავს ერთი გაუბედურებული მოქალაქე კაცი, რომელიც ყვება საოცარ ამბებს, ის თუ როგორ უნდოდა ნაციონალურ მოძრაობას ერთ-ერთი მეუფის მოკლა, როგორ უნდოდა ნაციონალურ მოძრაობას პატრიარქის დაზიანება, არ ვიტყვი უფრო მეტს, და იქნებ მას მოусმინოო. და თავადაც არისო ციხეში წამების მსხვერპლიო. მე ყველა მოქალაქეს ვხვდები, ვინც ამგვარი ტიპის სერიოზული, ასე ვთქვათ, ზიანის მსხვერპლი შეიძლებოდა ყოფილიყო წარსულში. მაშინ მე ვიყავი იუსტიციის მინისტრი, პროკურორი ამავე დროს და მქონდა ვალდებულება, რომ მოქალაქეს შევხვედროდი და შევხვდი ამ მოქალაქეს ქალბატონი ინაშვილის თხოვნით. ეს ადამიანი საბჭოთა ბიუროში გატარდა, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე ტარდება საბჭოთა ბიუროში, როდესაც ჩემთან შეხვედრა ინიშნება. ბატონმა ჯოლოხავამ აღწერა ყინწვისში სხვადასხვა მოვლენები, თქვა რომ მას დაავალეს სხვადასხვა დროს ებრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ, და ამის გამო ის ციხეში იყო, ესე ვთქვათ, საშინელ დღეში, რა კი არ შეასრულა ნაციონალური მოძრაობის დავალებები და ასე შემდეგ. რომელი მეუფის მოკვლა დაავალეს ქალბატონო თეა? ალბათ ამას თავად ბატონი ჯოლოხავა იტყვის თუ ჩათვლის საჭიროთ. მე ამის შესახებ ინფორმაცია თავის დროზე არჩილ კბილაშვილს მივაწოდე. როგორც კი ქალბატონი ინაშვილი და ბატონი ჯოლოხავა ჩემგან წავიდნენ, მე დავუკავშირდი ბატონ არჩილ კბილაშვილს და ვუთხარი, რომ თუ კი ყველაფერი, რასაც ეს ადამიანი ყვება და რა ითხოვს მოწმის დაცვის მექანიზმს, იქნებ შეხვდე როგორც ქალბატონ ირმას, ასევე მოცემულ მოწმეს, თუ აღსაძრავია საქმე, აღძარით საქმე და რაც მთავარია, ეს ადამიანი დაიცავით როგორც მოწმე მეთქი. როგორც შემდეგ მე გავიგე, მისი მოწმის დაცვის პროგრამაში ჩართვა არ მოხდა, ის ხელში ჩაიგდო ნაციონალურმა მოძრაობამ და ალბათ ალაპარაკებს იმას, რაც მათ ინტერესშია. მე მოვითხოვე, რომ აღიძრა სისხლის სამართლის საქმე ჯოლოხავას ამ განცხადების გამო და გამოირკვეს იყო თუ არა ზეწოლა მასზე ჩემგან თუ სხვა პირისგან. მაგრამ მე მგონი რომ ძალიან ბევრს ვლაპარაკობთ ჩვენ იმაზე, რაც არის აბსურდი. მთავარია ის, რომ ჯოლოხავასნაირი მართლაც დასაცავი, გაუბედურებული ადამიანები ძალიან ბევრია ჩვენს ქვეყანაში, ადამიანები, რომლებიც იჯდნენ სწორედ იმ ბაჩუ ახალაიას ციხეში, რომელიც ციხის ბუნტის ერთ-ერთი აქტორი და ფიგურა იყო და რომლებსაც შემდეგ, იმიტომ რომ ციხეში საშინელებების მსხვერპლად აქცევდნენ, გარეთ გამოსულებს თავის ჭკუაზე ატრიალებდა ნაციონალური მოძრაობა. მე ვიყავი და ვრჩები იმ მოქალაქეების გულშემატკივარი, რომელთა რიცხვშიც ბატონ ჯოლოხავასაც მოვიაზრებ. ქალბატონო თეა, ერთ-ერთი თემა იყო გირგვლიანის, ანუ სამ ეპიზოდად ქონდა წარდგენილი ბაჩუ ახალაიას და ერთ-ერთი ეპიზოდი იყო აქ სწორედ გირგვლიანის საქმე. თავის დროზე სტრასბურგში თქვენს ხელში გაიარა ამ საქმემ. დღეს თუ შეგიძლიათ თქვენ მაყურებელს უთხრათ დაახლოებითი სურათი, აი ამ სამი ეპიზოდის მიხედვით, დავუშვათ იგივე გირგვლიანის თემიდან დაწყებული ნავთლუღის სპეცოპერაციით დამთავრებული. რასთან ქონდა საქმე? ანუ ბრალდება, რომელიც წარედგინა, დაუშვათ წარედგინათ ამ ადამიანებს. რა იყო? აი რაღაც ერთგვარი სურათი, რომელიც თქვენ დაუშვათ სტრასბურგში ყოფნისას დაინახეთ პირველად და დღევანდელი გადასახედიდან. შეიცვალა რამე ამ გამოძიებების კვალდაკვალ თუ იგივე აზრზე რჩებით, როგორც იყავით თავიდან? სურათი, ზოგადი სურათი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მმართველობის შესახებ მე მექნებოდა სტრასბურგში მუშაობისას ქართულ საჩივრებზე, არის ის სურათი, რომელმაც მე დამაბრუნა საქართველოში, სურათი, რომელმაც მე მაიძულა, არ მომესვენა დღე და ღამე და მე ფიქრა, რომ პატარა აგური მეც შემეძლო დამედო ნაციონალური მოძრაობის დამარცხებაში და დღეს მე ამაყი ვარ, რომ ეს აგური დავდე ამ ბრძოლაში და რომ ამ ბრძოლაში მე პირადად, როგორც ერთი კანდიდატი ქართული ოცნების, როგორც ერთი თანამებრძოლი ქართული ოცნების კოალიციის არ შევრცხვი და ეს ალბათ ამაყად შემიძლია ვთქვა. მე დღესაც რომ დავტოვო პოლიტიკური ბრძოლა, ვიქნები ამაყი იმ გამარჯვებით, რაც ნაძალადევში ნაძალადებელებთან ერთად შედეგის სახით დავდე, როდესაც გაცამტვერდა ის ფეოდალი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ჰყავდა ჩასმული მაჟორიტარის ამ განცხადებების გამო თქვენი ოპონენტები ზეწოლაში, რომ როდესაც იუსტიციის მინისტრი ამას ამბობს, რომ ჩემი მიზანია რომ გავანადგურო ესა თუ ის ოპოზიციური პარტია, აი ამის მიღმა ხედავენ თქვენი მხრიდან ზეწოლას კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით. მე ამ წუთში არ მისაუბრია ოპოზიციის განადგურებაზე, მე ვთქვი ის, რომ ის კანდიდატი, ბატონი სამადაშვილი, რომელიც იყო ჩემი მოწინააღმდეგე, მე ის როგორც ოპონენტი გავაცამტვერე. ჩახედეთ ცესკოს ვებგვერდს და ნახავთ ციფრებს. ეს იყო ფეოდალის ტიპის მაჟორიტარი, რომელიც პარლამენტში ბევრი წლის წინ შევიდა და იქიდან აღარ გამოდიოდა და იყო მარადმწვანე მაჟორიტარი, როგორც ამას ნაძალადეველები ეძახდნენ და წარმოუდგენელი იყო ვინმეს ის დაემარცხებინა, რომ არა ქართული ოცნება და ის დიდი ძალა, რომელიც გააერთიანა ბიძინა ივანიშვილმა. ვისაც სუსტი გული აქვს, ჩემს გამონათქვამებს ნუ მოусმენს, მაგრამ ჩემი პოლიტიკური მიზანი იყო ის, როდესაც საქართველოში დავბრუნდი, რომ მებრძოლა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ. მე ეს ბრძოლა ღირსეულად ვატარე და დავაგვირგვინე გამარჯვებით ქართული ოცნების კოალიციის პირობებში. მე არ მესმის რატომ არ უნდა მეამაყებოდეს ეს. ეს ის სურათია, რომელმაც მე დამაბრუნა, სურათი იმისა, რომ ჩემს წინ ექსპერტი საუბრობდა, მე ვერ ვხედავდი ვინ იყო, მაგრამ მეთანხმები სრულად, რომ ეს იყო სისტემა. სისტემა, რომელსაც ჰქონდა სხვადასხვა ტრაგიკული გამოვლინებები, იქნებოდა ეს ნავთლუღის ოპერაცია, იქნებოდა ეს 2006 წლის მარტში ციხის ბუნტი, თუ გირგვლიანის საქმე,. გამცემლიძე, ვაზაგაშვილი თუ სხვა. ეს იყო სისტემის სხვადასხვა მახინჯი გამოვლინებები, რომელიც ფეხქვეშ თელავდა ადამიანის სიცოცხლეს და ფეხქვეშ თელავდა ადამიანის ღირსებას. ამიტომაც დაბრუნდი მე სხვა ადამიანებთან ერთად საქართველოში, რომლებიც სხვადასხვა დროს დაბრუნდნენ და ყველა ადამიანის ძალისხმევა ქვეყნის შიგნით თუ გარედან დაბრუნებულის გაერთიანდა და მივიღეთ ის სურათი, რაც მივიღეთ 1 ოქტომბრის გამარჯვების სახით. თუ შეიძლება ერთ კითხვას დაგისვავთ ბოლოსკენ, იგივე საქმე, რომელზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, ნავთლუღის სპეცოპერაცია. ამ კადრებში თავიდანვე ჩანს მაგალითად იგივე დათა ახალაია, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ საბერძნეთის სასამართლომ, თქვენ იცით რა გადაწყვეტილებაც მიიღო. რატომ ვერ ხდება, რატომ ვერ უმტკიცებს ქართული მხარე, მაგალითად რატომ ვერ დაუმტკიცა იგივე საბერძნეთის სასამართლოს დათა ახალაიას დაპატიმრების და გადმოცემის აუცილებლობა? გნებავთ იგივე ფრანგულ სასამართლოს კეზერაშვილთან დაკავშირებით. რა ხდება, რატომ ხდება ქართული მხარისთვის პრობლემა ევროპულ სასამართლოებს დაუმტკიცონ თუ კი ეს ადამიანები არიან დამნაშავეები? საბოლოო ჯამში რამდენადაც ვიცი, ქართული მხარის მოთხოვნას ამ ადამიანების თაობაზე ხელს იუსტიციის მინისტრი აწერს, ხო? არა. ექსტრადიციის მოთხოვნა სხვა ქვეყნიდან საქართველოსკენ არის მთლიანად პროკურატურის საქმე. იუსტიციის მინისტრის ბრძანებით ამ ნაწილში, ექსტრადიციის ამ ნაწილში ყველა უფლებამოსილება დელეგირებულია მთავარ პროკურორზე, მის მოადგილეზე და პროკურორებზე და ეს მათი საქმეა. კომენტარიც და ალბათ პასუხების გაცემაც მათ ეკუთვნით და მათ აქვთ, დარწმუნებული ვარ, პასუხები, რადგან მე არ ვარ ინფორმირებული. ეს უფლებამოსილება მთლიანად არის პროკურატურის ხელში დელეგირებული უფლებამოსილების ფარგლებში. აქედან გამომდინარე მე არ მაქვს პასუხი იმ კითხვებზე, რაც თქვენ დასვით. მე უბრალოდ მიკვირს ის გადაწყვეტილებები, რაც საბერძნეთის და საფრანგეთის სასამართლოებმა მიიღეს და იმედი მაქვს, რომ დღეს თუ არა მომავალში მოხდება მათი ექსტრადიცია. თუმცა პროკურატურას აქვს დადებითი შედეგებიც ამ მხრივ, როდესაც ასევე უფლებამოსილების დელეგირებული უფლებამოსილების ფარგლებში მათ შეძლეს და მოახდინეს არჩევნებიდან ძალიან მალე, თუნდაც მელნიკოვის ექსტრადიცია საქართველოში, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი მოწმე გირგვლიანის საქმეზე, რომ არ ვთქვათ გასაღები მოწმე მეთქი. ხოლო რაც შეეხება ვისარგებლებ შემთხვევით, რა კი არასწორ ინფორმაციას ფლობთ, გიხსნათ, რომ ექსტრადიციის სფეროში ერთადერთი ტიპის გადაწყვეტილებებს აწერს იუსტიციის მინისტრი ხელს, ეს გახლავთ ჩვენი ქვეყნიდან, ქვეყნის გარეთ, რომელიმე პირის ექსტრადიცია ან გადაცემა სხვა ქვეყნისთვის, რაც შეეხება საქართველოში ხალხის ჩამოყვანას ექსტრადიციის ფარგლებში, ეს არის პროკურატურის კომპეტენცია და მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ ექნებათ დათა ახალაიას საქმეზეც კვალიფიციური პასუხები, საკმარისია მათ თქვენ ეს კითხვა დაუსვათ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ეს იყო იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი. რის საფუძველზე გამოუტანეს ეს განაჩენი, უკვე პროკურატურა არის ხაზზე. მე ცოტა ხანში მივესალმები ქალბატონ ნინოს და ასევე ბაჩუ ახალაიას ადვოკატი მალხაზ ველიჯანაშვილი. მანამდე მინდა რომ დარბაზს დაუსვა შეკითხვა. გისმენთ, რაღაც თქმა გინდათ სალომე, ბრძანეთ. აი რა, დავუბრუნდები ისევ იმ კითხვას, რომელიც გქონდათ. მე არ ვეძიები დეტალებს, თქვით რომ ყავთ პროკურატურა, ადვოკატი, მათი კომპეტენცია, მათი ლაპარაკი. ეხა უსმენდი ქალბატონ თეას და გამოაცხადა, რომ ვიღაცისთვის შეიძლება 10 წელი ასე იყოს, ამ კაცისთვის 7 და 6 თვე ეს სხვა არის. ეს ის სამართალი არ არის ყველასთვის ერთნაირი რო უნდა იყოს 10-იც, 7-იც, 6-იც. პირდაპირ გამოაცხადა, რომ ვიღაცისთვის რაღაცა წელი ამდენი ასეთი სასჯელია, ან როგორ შეიძლება ადამიანის, რომელიც ამ წუთას მსჯავრდებულია სამართლიანად თუ უსამართლოდ, მის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე ილაპარაკო. მყარად არის, მტკიცედ არის თუ არ არის. მას პირდაპირ ევალება როგორც იუსტიციის მინისტრსაც, როგორც ამ მთავრობის წევრს, რომ ყველას მდგომარეობაზე იზრუნოს, ყველა მოქალაქის. არა თუ ის, რომ გამოაცხადოს ეს და მინდა დავარწმუნო და სულაც არ მინდა ქალბატონი თეა დავარწმუნო და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მიცის და ხედავ და ამ კაცს შინაგანი სიმტკიცის პრობლემა ნამდვილად არ აქვს. მე ამას ვამბობ როგორც მოქალაქეც, როგორც მისი მეგობარიც, რაზეც არ ვიცი, შემიძლია აბსოლუტურად ვაგო პასუხი. დიდი მადლობა. ნინო აღრემაშვილი არის პირდაპირ ეთერში, პროკურორი, რომელმაც გააკეთა სწორედ ის განცხადება სასამართლოს განჩინების დღეს, განაჩენი როდესაც იქნა გამოტანილი, რომ ეს ადამიანები იყვნენ მკვლელები. მეგობრები და ისინი ციხეში წავიდნენ და მე ვარ ამით კმაყოფილი. საღამო მშვიდობის ქალბატონო ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე პირველ რიგში მინდა გკითხოთ კონკრეტულად მაყურებელს რომ აუხსნათ, რაში გამოიხატებოდა ბაჩო ახალაიას დანაშაული, ანუ რის გამოც საბოლოო ჯამში მას მიესაჯა ის, რაც მიესაჯა. მოგესალმებით ქალბატონო იგა, მივესალმებით თქვენ სტუმრებს და მაყურებლებს. პირველ რიგში სასამართლოს გადაწყვეტილებასთან მიმართებით უნდა ითქვას, რომ ეს იყო იმ საქმის განხილვის ლოგიკური დასასრული, რომელიც მოტივირებული იყო მტკიცებულებებით, ობიექტური და დამაჯერებელი მტკიცებულებებით. მოსამართლემ ირწმუნა და ობიექტურად შეაფასა ის რეალობა, რასაც ჩვენ ვამტკიცებდით სასამართლო პროცესზე. რეალობა იყო ის, რომ 2006 წლის 12 იანვარს ნავთლუღის ავტოსადგურზე სამი უდანაშაულო ადამიანი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა მათი ხელმძღვანელის დავით ახალაიას უშუალო ორგანიზებით და მონაწილეობით ჩაცხრილეს ნავთლუღის ავტოსადგურის ტერიტორიაზე. რეალობა იყო ის, რომ ეს არ იყო სპეცოპერაცია და სასამართლომ ეს უკვე თავისი გადაწყვეტილებით დაადგინა და აქ საქმე გვქონდა არა სპეცოპერაციასთან მისტიური შემსრულებლებით, ეს იყო მკვლელობა, რომელსაც კონკრეტული შემსრულებლები ყავდა და ამ ადამიანების სახელები და გვარები დღეს უკვე სასამართლო გადაწყვეტილებაში ჩაიწერება. რეალობა იყო ის, რომ ბაჩანა ახალაიამ იმავე დღეს ნავთლუღის ავტოსადგურზე მომხდარი მკვლელობის გასასამართლებლად პატიმრები აწამა ციხეში მეგის ქარდავასთან ერთად და იმ ფონზე, როდესაც პატიმრების ნაწილი წამებით იხდიდა ციხეში სასჯელს, რეალობა იყო ასევე ის, რომ სანდრო გირგვლიანის სისხლის სამართლის საქმეზე გასამართლებული პირები ბაჩანა ახალაიას მეოხებით ციხეში კომფორტული პირობებით სარგებლობდნენ. წლები, რომლებიც მათ სასჯელაღსრულების დაწესებულებაში გაატარეს, ნამდვილად არ გავდა სასჯელის მოხდას. რაც შეეხება უშუალოდ ბაჩანა ახალაიას ბრალდებას და თქვენ შეკითხვას იმასთან დაკავშირებით, რომ რა კავშირი ქონდა რეალურად ამ საქმეებს, ამ დანაშაულის ეპიზოდებს ერთმანეთთან, მე მინდა გიპასუხოთ, რომ ნავთლუღის ავტოსადგურზე მოხდა მკვლელობა დავით ახალაიას ორგანიზებით და მისი უშუალო მონაწილეობით, კუდის სხვა თანამშრომლების შესრულებით. ამის შემდეგ უკვე ბაჩანა ახალაიამ და მეგის ქარდავამ ჩაიდინეს რეალურად დანაშაული და პატიმრები აწამეს ციხეში და ეს მოხდა იმისთვის, რომ გაემართლებინათ ნავთლუღის ავტოსადგურზე მომხდარი მკვლელობა და რას ვგულისხმობ ამაში? მკვლელობა, რომელიც ნავთლუღის ავტოსადგურზე მოხდა, კუდის იმჟამინდელმა ხელმძღვანელობამ გამოაცხადა სპეცოპერაციად. სპეცოპერაციად, რომლითაც რეალურად აღიკვეთა მათი ინფორმაციით და მათი განცხადებით აღიკვეთა პატიმრების გაქცევა ციხიდან. ამის გამო საზოგადოებისათვის ქალბატონო ნინო, ანუ არ დასტურდება რა თქმა უნდა. მაშ რატომ გადაწყვიტეს ამ ბიჭების წინააღმდეგ სპეცოპერაციის ჩატარება? დიახ. დიახ, აუცილებლად გიპასუხებთ. ეს იყო ცრუ ინფორმაცია და ბაჩანა ახალაიამ მეგის ქარდავასთან ერთად პატიმრები იმისთვის აწამა ციხეში, რომ მათგან მოითხოვდნენ ციხიდან გაქცევის არარსებული გეგმის თაობაზე ჩვენებების მიცემას და ამგვარად საზოგადოების წინაშე უკვე დამაჯერებლად წარმოადგენდნენ თემას. რაც შეეხება დანაშაულის მოტივს, რატომ ჩაიდინეს ეს დანაშაული? თუ ჩვენ მოცემულობად მივიღებთ იმას, რაც დღეს უკვე სასამართლო გადაწყვეტილებით დასტურდება, ვგულისხმობ ნავთლუღის ავტოსადგურზე სამი ახალგაზრდის უდანაშაულო ადამიანის მკვლელობას და თუ ჩვენ ასევე მხედველობაში მივიღებთ ბაჩანა ახალაიას სისტემატიურად სასამართლო პროცესზე გაკეთებულ განცხადებებს იმასთან დაკავშირებით, რომ 2006 წელს გახშირებული იყო ციხეში პატიმრების გაქცევა, არ არის რთული ლოგიკური დასკვნის გამოტანა. ეს იყო რეალურად დემონსტრაციული სისასტიკე საზოგადოებისათვის ციხის გარეთ და პატიმრებისათვის ციხის შიგნით, საჩვენებლად იმისა, რომ ასე მკაცრად დაისჯებოდა ყველა, ვინც გაბედავდა და იფიქრებდა ციხის ადმინისტრაციის საწინააღმდეგო ქცევაზე. უბრალოდ ეს არის რეალურად ის მოცემულობა დემონსტრაციისთვის გადაწყდა, ანუ აი ამ სპეცოპერაციის ჩატარება რაღა მაინც და მაინც ამ ბიჭებს, აი ჩვენებებიდან რა ირკვევა ქალბატონო ნინო, საინტერესოა ამ შემთხვევაში სწორედ პროკურორის მიერ მოწოდებული ინფორმაცია ეხლა ეთერში. რა არის ამ ჩვენებებში ნათქვამი? რეალურად მოხდა ისე, რომ ციხეში ერთ-ერთ პატიმარს, დავით ლექვთაძეს, ჰქონდა სურვილი გამოთქმული ციხიდან გაქცევის თაობაზე და მან ეს გაუმხილა ციხის ერთ-ერთ პატიმარს, გია გორგაძეს, რომელმაც ამის თაობაზე მიაწოდა ინფორმაცია ციხის ადმინისტრაციას და შემდეგ უკვე გია გორგაძეს უშუალოდ ჰქონდა კავშირი ბაჩანა ახალაიასთან, რომელიც იმ დროს იყო სასჯელაღსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარე. რეალურად გია გორგაძესთან ერთად სასჯელაღსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარის ინიცირებით დაიგეგმა პატიმრების ციხიდან გაქცევის პროვოკაცია, რაც შემოიფარგლა იმით, რომ გია გორგაძემ დაურეკა მის ძმას, რომელიც ბედად წალკაში იმყოფებოდა ნათლობის რიტუალის ჩასატარებლად და სთხოვა, რომ თბილისში არის ეს ძმა იმ სამში, რომელიც მოხდა ნავთლუღის სპეცოპერაციისას დაიღუპა, დიახ. დიახ. და სწორედ ამ ადამიანს, რომელიც შემდეგ, როგორც ახლა თქვენ ახსენეთ, ნავთლუღის ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციის დროს დაიღუპა, სთხოვა გია გორგაძემ, რომ თბილისში ჩანთა გადაეცა დავით ლექვთაძის ძმისთვის. გია გორგაძის წარმოდგენით რეალურად ეს უნდა ყოფილიყო პატიმრების ციხიდან გაქცევის პროვოკაცია, მაგრამ სინამდვილეში ეს ინფორმაცია ბაჩანა ახალაიამ და მისმა ძმამ დავით ახალაიამ გამოიყენეს არა დანაშაულის პრევენციისთვის, არა ციხიდან გაქცევის მცდელობის ან მსგავსი ქმედებების აკვეთისთვის, არამედ ეს ინფორმაცია გამოყენებული იქნა იმისთვის, რომ საზოგადოების საჩვენებლად მოწყობილიყო დემონსტრაციული სისასტიკე. ეს არის რეალობა, რომელიც დღეს უკვე სასამართლოს გადაწყვეტილებით დასტურდება. და ვინ გასცა ბრძანება, ვინ გაისროლა, ვიდრე მე ადვოკატ ჩავთავ პირდაპირ ეთერში. საინტერესოა, იცით თუ არა, დაუშვათ, ვინ გაისროლა, ვისი ტყვიით მოკვდა ეს სამი ახალგაზრდა, ვინ გასცა და ვინ იყო ის მთავარი პირი, ვინც ამ ბრძანებას გასცემდა. თუ შეგიძლიათ რომ გვიტყვით, თუ შეგიძლიათ რომ გვიტყვით. რა თქმა უნდა, დღეს რადგან უკვე სასამართლო გადაწყვეტილება არსებობს, რა თქმა უნდა, ცნობილია უკვე დანაშაულის ჩამდენი პირების სახელები და გვარები. რეალურად ის, რაც ნავთლუღის ავტოსადგურზე მოხდა, როგორც უკვე აღვნიშნე, იყო ინიცირებული დავით ახალაიას მიერ და ის იყო უშუალო მონაწილე ამ მკვლელობის. დავით ახალაია იყო ერთი დანაშაულის შემსრულებელი, ერთი პირი, ასევე მასთან ერთად დანაშაული ჩაიდინეს კუდის ყოფილმა თანამშრომლებმა ლევან ქარდავამ, გიორგი დგებუაძემ, იგივე მასტერამ, გიორგი მაზმიშვილმა. ამათ შორის ორი ადამიანი, გიორგი მაზმიშვილი და ლევან ქარდავა უკვე სასამართლოს გადაწყვეტილებითაც ცნობილები არიან ამ დანაშაულის ჩადენისთვის, მკვლელობისთვის. რაც შეეხება დავით ახალაიას და გიორგი დგებუაძეს, მათ აქვთ ბრალი წარდგენილი და იმის გამო, რომ ხდებოდა მათი ექსტრადირების საკითხების გადაწყვეტა საზღვარგარეთ, მთა-ბერძნეთის და ერთ შემთხვევაში ჰოლანდიის სახელმწიფოში, მოხდა ამ პროცესის შეჩერება, გამოძიების პროცესს ვგულისხმობ, მაგრამ მას შემდეგ, რაც საბოლოოდ იქნება მიღებული გადაწყვეტილება გიორგი დგებუაძესთან მიმართებით და დავით ახალაიას ექსტრადირებასთან მიმართებით, როგორც ჩვენთვის ცნობილია, პატარასის სასამართლოს გადაწყვეტილება საბერძნეთი თანხმობას და თქვენც მოისმინეთ ეხლა იუსტიციის მინისტრმა თქვა, რომ ეს პროკურატურის პრეროგატივაა. დიახ. ქალბატონო ინგა, რეალობა ასეთია, რომ დღესდღეობით არსებობს პატრასის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლითაც უარი ეთქვა ჩვენს ქვეყანას დავით ახალაიას ექსტრადირებაზე, თუმცა ეს არ არის საბოლოო გადაწყვეტილება და ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ეს გადაწყვეტილება გასაჩივრდა საბერძნეთის მთავარი პროკურატურის მიერ იმ ქვეყნის უზენაეს სასამართლოში და ჩვენ ამ საკითხებზე მას შემდეგ მოვახდენთ საზოგადოების ინფორმირებას, რაც გვექნება საბოლოო გადაწყვეტილება და ასევე გიორგი დგებუაძის. თუ შეგიძლიათ იყავით ჩვენთან, მე მინდა რომ პირდაპირ ეთერში ჩავრთო ბაჩანა ახალაიას ადვოკატი მალხაზ ველიჯანაშვილი და შემდეგ ისევ მექნება თქვენთან შეკითხვები საღამო მშვიდობის ბატონო მალხაზ, ძალიან დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. მაშ პირდაპირ დავიწყოთ, მოდით თქვენი პასუხები მოსმენილზე. პროკურატურა ამბობს, რომ ბაჩანა ახალაია, დათა ახალაია და ყველა ის ადამიანი, ვისაც წარედგინა დაუშვათ 11 წლიანი პატიმრობა, ვისაც მიესაჯა და მათ შორის გიორგი დგებუაძეს, რომლის ექსტრადირება ჯერ არ მომხდარა, იყვნენ ამ ამბის მთავარი გმირები. რა სიტყვით თქვენ, ადვოკატი, რა არის ის თქვენი მტკიცებულებები, რითიც თქვენ ამტკიცებთ, რომ ის უდანაშაულო არის ამ საქმეში? გისმენთ. მოგესალმებით ქალბატონო ინგა, პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ დაცვა არ არის ვალდებული ამტკიცოს ვინმეს უდანაშაულობა. თავად ბრალდებაა ვალდებული დაადასტუროს ყველა ის ბრალი და ყველა ის გარემოება, რაც ბრალად აქვს შერაცხული. ბრალდებამ დაადასტურა, წარმოადგინა. არა, დავიწყო ჯერ იმით, რომ ორი მუხლში საერთოდ გამართა თვითონ ამავე საქმეში, რაზეც საუბარია. გასათვალისწინებელია ის, რომ ეს განაჩენი არის პირველი ინსტანციის განაჩენი და მერწმუნეთ, რომ აი აქვე შემიძლია გითხრათ, ეს არის სრულიად უკანონო და დაუსაბუთებელი განაჩენი. არანაირი მტკიცებულება არ არსებობს საქმეში და დღეს რომ ქალბატონი ნინო ესე მხატვრულად საუბრობდა ყველაფერზე და მტკიცებულებებს ვერ უთითებდა, ეს იმიტომ ხდება, რომ რეალურად მტკიცებულება საქმეში არ არსებობს. ვერ ისაუბრებს ქალბატონო ნინო, იმიტომ რომ არ არსებობს. ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით ნათლუღის სპეცოპერაციასთან დაკავშირებით. რო დგანან და ატყუებენ ოჯახის წევრებს, თითქოს მათ გახსნეს დანაშაული, ვიღაცა დაიჭირეს. არის სამი გარდაცვლილი. მარტივია, სამი გარდაცვლილი ყავს და ოთხი მკვლელი. დავით ახალაია, გიორგი მაზმიშვილი, ლევან ქარდავა და გიორგი დგებუაძე. როგორ შეიძლება ყავდეს სამი გარდაცვლილი და ოთხი მკვლელი? დღემდე არ არის დადგენილი, ქალბატონო ინგა, ვის ესროლა, ვისი ტყვია რომელს მოხვდა და საერთოდ რომელსმა ტყვიამ გამოიწვია ადამიანის გარდაცვალება. სხვა რო ყველაფერს თავი დავანებოთ, სამართლებრივი ნონსენსია საერთოდ, რომ აი ამ საქმეზე დამთავრებული მკვლელობით დადგა განაჩენი. ყველა მტკიცებულება დამაჯერებელიც რო იყოს და ყველა მტკიცებულებას დღესვე რო დაეთანხმოს დაცვის. გარსის მხარე, ხო? ფიზიკურად შედეგი ვერ დადგება მკვლელობით. ანუ თქვენ რას ამბობთ ბატონ მალხაზ, ამ ადამიანებს ხომ თავში ქონდათ ნასროლი სამივეს? თავში ქონდათ ერთს ქალბატონო ინგა ნასროლი, რომელზეც არც დასტურდებოდა, რომ ის თავში იყო მიბჯენით ნასროლი. და ბრალდების მხარე ამბობდა, რომ ყველას მიბჯენით ესროლა და გაუკეთეს საკონტროლო გასროლები. რაც ყველაზე მთავარია ქალბატონო ინგა, უნდა დაადგინო რომელმა ადამიანმა ესროლა თავში. იქ უამრავი ადამიანი ისროდა. იყო ოთხი ბრალდებული ყავს, რომელიც ისვრის, ამას დავუმატეთ ქალბატონო ინგა, შალვა თათუხაშვილი და კიდევ ერთი სპეცნაზელი, რომელიც მასთან ერთად ისროდა. ყავს ექვსი მსროლელი. ექვსი მსროლელიდან რომელმა მოკლა ეს ადამიანები? შალვა თათუხაშვილი იყო ერთ-ერთი მოწმე, ბატონო მალხაზ. ეს მოწმე იყო სწორედ პროკურატურის განცხადებით, ქალბატონო ინგა, თორემ მისი ჩვენება რო წაიკითხოთ, მისი ჩვენება რო წაიკითხოთ ქალბატონო ინგა, ის ამ სპეცოპერაციაში მონაწილეობდა. ის უშუალოდ გასროლებს ახდენდა მიზანმიმართ გასროლებს ახდენდა ამ სამი პიროვნების მიმართულებით. ის ასევე ამბობს, რომ მის გვერდით იყო სპეცნაზის თანამშრომელი, რომელიც ასევე უშუალოდ ესროლოდა ამ სამ ადამიანს. ვერ დაადგინა ბრალდების მხარემ ვისი ტყვია მოხვდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ავტომატები დღესაც არის კუდის იმაში სამსახურში, ასევე არის შალვა თათუხაშვილის ავტომატი, ჩაატარა ექსპერტიზა ელემენტარულად. იქ ექსპერტმა განაცხადა, რომ მომიტანეთ ავტომატი და ხვალვე დაგიდგენთ ვისი ტყვია აქვს მოხვედრილი. ანუ თქვენ რას ამბობთ? მე რას ვამბობ, ქალბატონო ინგა, რომ საერთოდ თავგზა არეული კიდე საქმე მოიტანა სასამართლოში ბრალდების მხარემ. განა რამის და აი ხა რასაც ქალბატონი ნინო საუბრობს, ამის მტკიცებულება რამე კი არ აქვს. ყავს ორი ადამიანი. ჯონი ჯოხარიძე და ტრისტან წითელაშვილი. და ესა და ამ ადამიანების მოწმეების ჩვენებაზე უნდა მკვლელობის დაყენება და ამაზე არც დასკვნა გააჩნიათ მათ, არც რაიმე ობიექტური გადაწყვეტი, არც რაიმე ექსპერტის რაიმე ჩვენება და არც რაიმე. ყველაფერი რაც არის დანარჩენი ადასტურებს, რომ ეს დანაშაული არ ჩადენილა. აი ექვე, აი ერთი წამით რა ძალიან მარტივად დაგიმტკიცებთ. ქალბატონი ნინო ეხლა ამბობდა, რომ თითქოს არ უნდა მომხდარიყო არაფერი, ყველაფერი იყო ინსცენირებული. მაშინ როცა თვითონვე ახსენა, რომ ლექვთაძე გეგმავდა გაქცევას. იმავე ინფორმაცია რომელიც გორგაძემ სასამართლოში დაადასტურა, ლექვთაძეს უნდა გაქცეულიყო თავის ძმის მეშვეობით. მე ძალიან წუხარ იმ ოჯახის და იმის, რომელსაც ატყუებს დღევანდელი ბრალდების მხარე და პროკურატურა, რომ თითქოს მათ დანაშაული გახსნეს. რეალობა რაც არის, რომ გია გორგაძეს მეშვეობით ლექვთაძის ძმისთვის უნდა გადაეცათ ავტომატები. კი, ამ ბიჭებმა შესაძლებელი მათ არ ცოდნოდათ სროლა, მაგრამ ის ინფორმაციის მიხედვით მათ კი არ უნდა მოეხდინათ თავდასხმა, არამედ მათ იარაღი უნდა მიეწოდებინათ ლექვთაძის ძმისთვის, რომელიც უნდა გაქცეულიყო სხვა ციხის პატიმრებთან ერთად. და ამას არც იარაღის სროლის ცოდნა უნდა და არც რაიმე სხვა გარემოება და ეს სწორედ ეს ნათლუღის ადგილი შეირჩა იმისთვის, რომ მომხდარიყო ამ იარაღების გადაცემა. ეხლა ქალბატონო ინგა ბაჩანა ახალაიას რაც ეხება. უკაცრავად, თუ შეიძლება მე ქალბატონ ნინოს უნდა დავუსვა კითხვა, შემდეგ ძალიან მოკლედ მოგცემ თქვენც და უნდა წავიდეთ ჩვენ. ბაჩანა ახალაიას საქმე საერთოდ არ მისაუბრია, იმიტომ რომ ქალბატონ ნინო მისაუბრა, ძალიან მოკლედ მინდა მოგახსენოთ რა. ადამიანი გაასამართლა სასამართლომ, რომელიც აი მერწმუნეთ არის უკანონო და დაუსაბუთებელი განაჩენი, იმიტომ გაასამართლა მხოლოდ და მხოლოდ ციხის პატიმრების ჩვენებაზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც არის დაზარალებული. ეს ტყუილები, რომლებიც მათ ისაუბრეს, თვითონ სასამართლოზე დაადასტურა დაცვის მხარემ. ლეის ბეჭვაია, რომელმაც განაცხადა, რომ არანაირი დანაშაული არ ჩაუდენია, მაშინ, როდესაც ის იკითხებოდა სასამართლოს, სინამდვილეში ყველასთვის კარგად ნაცნობი ადვოკატი ლილე გილაშვილისთვის ტელეფონი ქონდა მოპარული და იმ დროს უკვე ბრალდებული იყო. ეს მან დამალა. ადამიანი, რომელიც სასამართლოზე იტყუება, როგორ შეიძლება ამას მოსამართლემ დაუჯეროს? დიდი მადლობა. ლექვთაძე, ერთი აი ყველაზე მთავარი, ლექვთაძე არის დაზარალებული, რომელსაც მიადგა თითქოს ძალიან მძიმე ტრავმა და ფიზიკური და ფსიქიკური და შეელახა მთელი მდგომარეობა. საქმეში არის ვიდეო, სადაც მეორე დღეს იკითხება გამომძიებლის მიერ, იძლევა აღიარებით ჩვენებას. ნაკაწრი არა აქვს ინგა, არანაირი ნაკაწრი არა აქვს, როგორ არის ადამიანი ნაწამებელი. ესეც არის აი ყველაზე უკანონო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ წამებისთვის მნიშვნელოვანი არის ყველაზე მძიმე შედეგი დადგეს და ყველა ადამიანი არის ჩვეულებრივ დაზიანებების გარეშე და სულ თავი დავანებეთ ყველაფერს, ეს ფაქტი დადასტურებდა რომც მიიჩნიო, წამება არის საერთოდ გამორიცხული. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო მალხაზ ველიჯანაშვილი, ქალბატონ ნინო, გისმენთ, თქვენ ისევ პირდაპირ ეთერში ხართ. ქალბატონ ნინო, თუ გესმით ჩვენი? ტექნიკური ხარვეზი ალბათ აღვადგენთ ორიოდე წუთში. ბატონო მალხაზ, აპირებთ ანუ რომ გაასაჩივროთ, ხო ეს სასამართლოს ეს გადაწყვეტილება? ქალბატონო ინგა, რა თქმა უნდა, ამას ვაპირებთ. პირველ რიგში ძალიან ველოდები რომ ჩავიბარო ის და თითქოს დასაბუთებული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მიმაჩნია ვერანაირად ვერ დაასაბუთებს მოსამართლე აი ამ გადაწყვეტილებას, გავასაჩივრებთ და იმედი ქონდეს ყველა იმ ადამიანს, ვისაც გონია რომ დღეს ამით გახარებულია, რომ ბაჩანა ახალაიას მიუსაჯეს, ეს განაჩენი გასაჩივრდება როგორც სააპელაციო სასამართლოში, ისე უზენაეს სასამართლოში. სასამართლოში და დარწმუნებული იყვნენ, რომ საერთაშორისო სასამართლოში ამ განაჩენს მივიტანთ და ყველა იმ დარღვევაზე ის ადამიანები აგებენ პასუხს, ვინც აი აქ ჩაიდინეს, ვინც ზეწოლა მოახდინეს ყველა იმ მოწმეზე, რომელმაც ეს სასამართლოს განაცხადა. რაზეც დღემდე არ იწყებს არც ერთი პროკურორი გამოძიებას და დღემდე ყველა იმ მოწმის ზეწოლა, რომელიც დადასტურდა სასამართლოზე, მათ განაცხადეს, აი აქ, აი ამ დღემდე გამოძიებაც კი არ არის დაწყებული. მაშინ როდესაც ამაზე უკვე პასუხი უნდა ეგო ამ ადამიანს. რამდენადაც ვიცი, ქალბატონი ნინო უკვე ხაზზეა, ეს იყო მალხაზ ველიჯანაშვილი. დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ქალბატონო ნინო, გისმენთ, მოისმინეთ თქვენ ეხლა დაცვის მხარის არგუმენტები, რას უპასუხებდით ამას? დიახ, ქალბატონო ინგა, რეალურად ეს არგუმენტები, რომელიც მე ეხლა დღეს თქვენს ეთერში მოვისმინე, ჩემთვის ეს ყველაფერი უკვე ცნობილია, იმიტომ რომ ამაზე აპელირებდა დამცველი სასამართლოში, მაგრამ მისი ეს ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, არგუმენტები სასამართლო მხედველობაში არ მიიღო და არ მიიღო ერთი მარტივი მიზეზის გამო. რატომ? ის, რასაც დღეს აცხადებს ადვოკატი ეთერში და ისაც ის ამბობდა სასამართლოში, არ იყო განპირობებული მტკიცებულებები და რაც შეეხება ჩვენს მტკიცებულებებს, ეხლა დღეს ადვოკატი გამოთქმით იტყუება ეთერში ამბობს, რომ თურმე ჩვენ პროკურატურა სასამართლოში არ მიგვიტანია მტკიცებულებები. მაშინ რა შეიძლება ვუწოდოთ 57 მოწმის ჩვენებას? და უშუალოდ ნავთლუღის სპეცოპერაციასთან მიმართებით მინდა ვთქვა. სასამართლო პროცესზე ჩვენ მივიყვანეთ ადამიანი კუდის თანამშრომელი, ალექსანდრე სუმბაძე, რომელმაც ნავთლუღის ავტოსადგურზე გიორგი დგებუაძის იგივე მასტერას დავალებით სამი უიარაღო ადამიანი შოთა გორგაძე, მარად ართმელაძე და რომან სურმანიძე ჩამოსვა. ამის შემდეგ უკვე განვითარებულ მოვლენებს ნავთლუღის ავტოსადგურის ტერიტორიაზე ერთი და ორი ადამიანი არ აკვირდებოდა, როგორც ეს თქვენს ეთერში განაცხადა ადვოკატმა. ამ მოვლენებს უყურებდა არა მხოლოდ ტრისტან წითელაშვილი, ავტოსადგურის დაცვის თანამშრომელი, არა მხოლოდ ჯონი ჯოხარიძე, იმ ტერიტორიის უბნის ინსპექტორი, არამედ ამ მოვლენებს თვალყურს ადევნებდა ავტოსადგურის დარაჯი, რომელიც აბსოლუტურად ობიექტური, ნეიტრალური ადამიანია სხვა მოწმეების მსგავსად ამ საქმეში. ამ მოვლენებს თვალყურს ადევნებდა ბენზინგასამართი სადგურის ოპერატორი, რომელიც დღეს არის მკვდარი, მაგრამ მისმა მეუღლემ სასამართლოში ჩვენება მისცა. ამ ადამიანმა განაცხადა, რომ მეუღლემ მოუყვა საკუთარი თვალით როგორ ნახა ნავთლუღის ავტოსადგურში სამი ახალგაზრდა კუთხეში რომ მიიმწყვდიეს და ჩაცხრილებს. ახალგაზრდები გარდაცვალებამდე ყვიროდნენ და სითხოვდნენ. გარდა ამისა, ექსპერტიზის დასკვნებთან მიმართებით მინდა აღვნიშნო ესეთი რამ, დღეს ადვოკატმა გვითხრა ტყუილი, არა მხოლოდ მოწმეებთან მიმართებით იტყუებიან ადვოკატები და ჩემთვის მართლა გაკვირვებას იწვევს, იმიტომ რომ იურისტია ადვოკატი პირველ რიგში, გასაგებია რომ დღეს ეხლა სატელევიზიო შოუში იღებს მონაწილეობას, მაგრამ იურისტისთვის მაინც მთავარი და მნიშვნელოვანი დასაყრდენი უნდა იყოს მტკიცებულება. სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით ნათქვამია ერთი რამ, რომ არა ერთ გარდაცვლის, როგორც ახლა ამას თქვენს ეთერში ამბობდა ადვოკატი, არამედ სამივე გარდაცვლის თავის არეში ჰქონდა ტყვიისგან მიყენებული ჭრილობა და ტყის არხი თავის არეში ჰქონდა ტყვიისგან მიყენებული ჭრილობა. თავის არეში, დიახ, ნამდვილად ორ მათგანს შოთა გორგაძეს და რომან სურმანიძეს თავში, ხოლო მარად ართმელაძეს ყელში ჰქონდა მიბჯენი ცროლის შედეგად იყო თუ არა ეს არ დადგინდა ექსპერტიზით, იმიტომ რომ კითხვა არ დაუსვეს თავის დროზე ამასთან დაკავშირებით ექსპერტს, მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. ყველა ჭრილობის არხი ზევიდან ქვევით მიემართებოდა. თქვენ წარმოგიდგენიათ ეს იმას ნიშნავს, რომ რეალურად ამ ადამიანებს დაცემის შემდეგ ეს სროლეს და ჩვენ სასამართლო პროცესზე საჩვენებელი მასალა მივიტანეთ, მოსამართლეს წარუდგინეთ ექსპერტიზის დასკვნა, რომლის დასასრულსაც იყო ძალიან კარგად ნაჩვენები ეს მიმართულებები ტყვის არხის. გამორიცხული იყო უბრალოდ ამ ადამიანებს ფეხზე დგომისას მიეღოთ ასეთი სახის დაზიანებები და კიდევ ერთი, როდესაც დაცვის მხარე აპელირებს და აცხადებს იმას და 8 წლის წინაც ამ ინფორმაციას ავრცელებდნენ, რომ ეს იყო სპეცოპერაცია ჩატარებული იმ პირობებში, როდესაც ეს ახალგაზრდები შეიარაღებულ წინააღმდეგობას უწევდნენ კუდის თანამშრომლებს, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებაა დადგენილი მნიშვნელოვანი ექსპერტიზის დასკვნით. შოთა გორგაძეს ტანსაცმელზე მიბჯენი ცროლის შედეგად ჰქონდა დატოვებული ნატყვიარი. თქვენ წარმოგიდგენიათ, შოთა გორგაძე იდგა ავტოსადგურის ტერიტორიაზე, ისროდა ავტომატიდან და მას კუდის თანამშრომელი მიუახლოვდა, ავტომატის გულა მიაბჯინა სხეულზე და ისე ესროლა საპასუხოდ. ასეთი აბსურდით და ასეთი სიცრუის მტკიცებით მოვიდა სასამართლო პროცესზე დაცვის მხარე, მაგრამ მართალი თქვა ბატონმა ადვოკატმა, ჩვენი ვალი იყო გვემტკიცებინა ამ ადამიანების დანაშაული და ჩვენ ეს სასამართლო პროცესზე დავადასტურეთ. სასამართლო პროცესი არ ყოფილა დახურული, ეს იყო აბსოლუტურად ღია და გასაჯაროებული ყველასთვის, ვისაც ჰქონდა ინტერესი ენახა რა ხდებოდა იქ. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ქალბატონი ნინო აღლემაშვილი და მალხაზ ველიჯანაშვილი, პროკურორი და ადვოკატი და კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა და შემდეგ მე გადმოვდივარ აუდიტორიასთან. ელენე თევდორაძე, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის მაშინდელი თავმჯდომარე, საღამო მშვიდობის ქალბატონო ელენე, თემა რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ არის ძალიან მძიმე, შესაბამისად სწორედ ამიტომაც დავგეგმეთ დღევანდელი ეთერი ისე, რომ დარბაზში ყოველგვარი ქაოსის და ხმაურის გარეშე წარმართულიყო დღეს ამ თემის განხილვა. მე მაინტერესებს რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ მაშინდელ მოვლენებზე. 2006 წელი, გისმენთ. ჯერ ერთი მინდა ყველას მოგესალმოთ. მე მომენატრეთ, ასე თქვენც მოგვენატრეთ. რა, იცით რა? აი ამ ნავთობის ამბავი მე გავიგე არა პრესიდან. ჩემთან მოვიდა ორი ქალბატონი და მითხრეს, რომ ისინი თვითმხილველები იყვნენ იმისა, რომ მეტროსთან დაჩოქილი ბიჭები ეხვეწებოდნენ კუდის თანამშრომლებს, დაგვაპატიმრეთ, ნუ მოკლათ და ხალხის თვალწინ ისინი იყვნენ დახვრეტილები. მე ეს ამბავი რო გავიგე, მე შევხვდი ივანო მერაბიშვილს, რა თქმა უნდა, რადგანაც ეს მისი სამსახური იყო და აუხსენე, მე ვუთხარი, მეთქი, რა ხდება, მეთქი, აღშფოთებული ქალბატონები იყვნენ და მეც აღშფოთდი პრინციპში. და ვანო მერაბიშვილის პასუხი იყო, მე არაერთხელ მithქვია, ასეთ ადამიანებს კიდე 200-მდე ჩავაწვენ მიწაში, ზედ თქვენ მოგაყოლებთ. თქვენ სიტყვებზე პასუხს აგებთ ქალბატონო, ეს ძალიან მძიმე ბრალდებაა. რა თქმა უნდა, ახლა მე უნდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ჩემს მიმართ ალბათ უკვე იყო ხუმრობა, მაგრამ ეს იყო პასუხი. სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ დაზარალებულების არც ერთი წარმომადგენელი ჩემთან არ იყო. გარდა ამისა, მე მინდა გითხრათ, რომ ამის შემდეგ იყო ორი თუ სამი ასეთი შემთხვევა, როცა მოვიდნენ ჩემთან მშობლები, ერთი დედა იყო. ამ მოკლული ბიჭები? არა, მე სხვა ამბავს გეუბნებით, რომლებიც მითხრეს, რომ მე ეს განცხადება ალბათ გავაკეთე აი ამ მკვლელობასთან დაკავშირებით, მე უკვე აღარ მახსოვს, მაგრამ მერე კიდე მოვიდნენ ჩემთან, იყო ორი თუ სამი ქალბატონი, რომლებმაც მითხრეს, რომ აი ასე ჩაცხრილეს მათი შვილები ვიღაცა სადარბაზოსთან, ვიღაცა კიდე სადღაც და როცა მე მათ შევთავაზე, რომ მოდით მე ამაზე მხარში ამოგიდგებით და დავიწყოთ ამისი გამოძიება, მითხრეს, რომ არა ქალბატონო ელენე, გვეშინია, ჩვენ კიდე ყავს შვილები და გვეშინია, რომ მერე ესე იგი არ მოხდეს მათზე ზეწოლა ან რაღაცა კიდე უბედურება არ მოხდეს. შესაძლებელია ახლა ისინიც უკვე მიმართეს პროკურატურაში, მე ნამდვილად არ ვიცი. ქალბატონო ელენე, ანუ თქვენი ინფორმაციით, ვინაიდან ამბობთ, რომ თქვენ შეხვდით ვანო მერაბიშვილს, ესაუბრეთ ამ თემაზე, ალბათ იცით ამ საქმის გარშემო ყველაფერი. ვინ იყვნენ ის მთავარი პირები, ეხა არ ვიცი. არა, მე ვინც ბრძანება გასცა, ვინც გაისროლა, ხო არ გაქვთ აი მე არა, მე არანაირი ინფორმაცია ამისი არა მაქვს. გარდა ამისა, იმ ქალბატონებს ალბათ არ იცოდნენ ვინ იყვნენ ეს თანამშრომლები, არც გვარები, არც არაფერი. უბრალოდ ფაქტი, მე ვანოსგან რომ მივიღე ასეთი პასუხი, მე მართალი რო გითხრათ, სურვილი აღარ მქონდა ამ თემაზე ლაპარაკის გაგრძელება. გასაგებია. აი ეს არის, რაც მინდა გითხრათ. რაც ეხება ბაჩო ახალაიას და იქ განვითარებულ ციხეში განვითარებულ დიახ, მოვლენებს, მე ნამდვილად საქმის კურსში, აი ახლა გავიგე, რაც მოხდა, მაგრამ თუ ლაპარაკია რა ხდებოდა ციხეში იმ პერიოდში, რა თქმა უნდა იყო უმძიმესი სიტუაცია. უმძიმესი სიტუაცია განსაკუთრებით, როცა ბაჩო ახალაია შეუდგა მუშაობას. რას გულისხმობ უმძიმეს სიტუაციაში? ნუ ანუ მე ვამბობ ის, რაც მერე გამოიხატა ციხის ბუნში, იმიტომ რომ იყო პატიმრებზე ზეწოლა, იყო მათი წამება, იყო მათი ცემა, იყო მათი დაშინება და უნდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ჩემთან როცა შევდიოდი ციხეებში, პატიმრები ძალიან გულახდილები იყვნენ ყოველთვის. და გარდა ისა ყოველთვის მე მათ ვეკითხებოდი, აი თქვენ რაც მომიყენეთ, მაქვს თუ არა უფლება ეს გავაჟღერო, ან ბრიფინგი ჩავატარო. და რას პასუხობდნენ? და მე ყოველთვის როცა მაძლევდნენ ამ უფლებას, მე ამას ვახმაურებდი. თუ არა, მაშინ მოქმედებდი, ასე ვთქვათ, პროკურატურასთან ჩემი განცხადებებით და ასე შემდეგ. მაგრამ არასდროს არ ყოფილა, რომ პატიმარს შევხვდი, ავიღოთ, მან მომიყვა ის. წამება რაც მან გაიარა. შემდეგ ესე იგი მე ამას მეუბნება გაახმოვანე, ვახმოვანებ და ორი დღის შემდეგ ის გამოდის ტელევიზიით და აცხადებს, რომ მე ვამბობ ტყუილებს. გასაგებია. ასეთი ფაქტები ხშირი იყო. გარდა ამისა, იცით, ჩემთვის მხოლოდ წემა, მხოლოდ ასე ვთქვათ, წამება არ ნიშნავს პატიმრის უფლებების შელახვა. მე ძალიან ბევრი ფაქტები ვიცოდი იმ პერიოდში, ადამიანი ხდებოდა ავიღოთ ავად, ცუდად და ის მიმართავდა ავიღოთ ექიმის დახმარებას თხოვდა, არ ღებულობდა ამ დახმარებას, მერე მაყენებდნენ საქმის კურსში, მე ვრეკავდი სამედიცინო ნაწილში და პასუხი იყო ასეთი. ჯერ შევეკითხები პროკურატურას. აი ეს იყო საოცრება, როცა და შემდეგ იყო ორი ასეთი შემთხვევა, სანამ შეეკითხეს პროკურატურას, ორი პატიმარი გარდაიცვალა. ქალბატონო ენე, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენი განცხადება ნავთობღის სპეცოპერაციასთან დაკავშირებით. მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ეს იყო ელინე თევდორაძე და მე მინდა გადმოვიდე თქვენთან ინტერაქტივი, რომელიც არის დასმული ახალაიას განაჩენთან დაკავშირებით, სამართლიანობის აღდგენას ხმას აძლევს 18145 მაყურებელი და 1933 ამბობს, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა. რა სიტყვით? გისმენთ ბატონო გოჩა, დავიწყეთ თქვენგან და აქეთ გამოვალ, გისმენთ. და რეკლამის დროა მალე ეთერში. მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ ციხე ძალიან სპეციფიური დაწესებულება არის და ნათქვამია, რომ ციხეში თითო აგური თითოეული ჩვენთაგანისთვის დევს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან გრძნობიარენი არიან ადამიანები ამ დაწესებულებასთან დაკავშირებით. ახლა, რაც შეეხება, მე შევეცდები ვიყო ობიექტური, მახსოვს, როდესაც ლევანი იგივე ციხეში იყო და რამდენი ნიუსი მქონდა, ვთქვათ, მასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ჩემთვის ამ შემთხვევაში არის უმთავრესი რა, ამ წუთას, ისევე როგორც მაშინ, ჩემთვის პროცესები უნდა განვითარდეს ისე, რომ ჩემი ქვეყნის რეპუტაცია არ შეილახოს. როდესაც პროკურატურამ გადალახა ის ზღვარი და ვერ გაიარა იმ ზღვარზე და ახლა ამ წუთასაც ამ განცხადებებში მე ვნახე პოლიტიკური შემადგენელი ცალკეულ პროკურატურის ამ განცხადებებში. იმიტომ პროკურორი ამ შემთხვევაში ჩემი სახელითაც საუბრობს, თქვენი სახელითაც საუბრობს, ის არის სახელმწიფო ბრალდება და პროკურატურამ არ უნდა გადალახოს ის ზღვარი და არ უნდა გადმოვიდეს იმ წითელ ხაზებზე, სადაც არ შეიძლება გავიაროთ, რომელმაც ზუსტად ის კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ევროსაბჭოს რეზოლუცია გამოიწვია, სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება გამოიწვია და ყველაზე მთავარი, როდესაც პოლიტიკოსები აკეთებდნენ ამ საქმეებთან დაკავშირებით განცხადებებს, მათ ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვეს და ძალიან დიდი ზიანი მიაყენეს თვითონ ამ საქმეებს. დიდი მადლობა. ჯაბა, გისმენთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ინგა შეკითხვისთვის კი არა და აზრის გამოხატვის საშუალებისთვის. ინტერაქტივის შეკითხვაზეც ძალიან კარგად აისახა ის შედეგი თუ რას ფიქრობს ჩვენი საზოგადოება და სწორედ ეს იყო საზოგადოების დაკვეთა და ამიტო აისახა 1 ოქტომბერს ეს შედეგი სწორედ ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცოდით და ვგრძნობდით მთელი სამოქალაქო საზოგადოება თუ რა ხელისუფლება ყავდა საქართველოს წლების განმავლობაში, რაც შეეხება აქ მე მოვისმინე ძალიან ბევრი განსხვავებული პროცესია და ეს ძალიან პოზიცია და ეს ძალიან კარგია, ვინაიდან არის დემოკრატიული პროცესი, მაგრამ რაც შეეხება ბაჩო ახალაიასთან მიმართებაში, ბატონი ადვოკატის პოზიციას, რომელიც ჩაერთო სახელი დამავიწყდა ამ ადვოკატის სამწუხაროდ, ხო, ბატონი მალხაზის პოზიციასთან დაკავშირებით, თქვენ როგორც მოგეხსენებათ, ბაჩო ახალაიას გუნდის წევრები არიან სწორედ მთავარი მოწმეები ამ საქმეში და მე არ მესმის, როდესაც ყველას უგულვაყობ და მეგობრობაზე უარს ამბობ, იქ ყველაფერი დამთავრებულია, ესე იგი უღალატეს ყველამ ბაჩო ახალაიას ერთი მეგობარი არ დარჩა, გვენჩი სიმართლეს იტყოდა და ვისაც ხელისუფლება თითქოს და ვერ გატეხავდა, როგორც ეს ადამიანები ძახიან, მე მინდა ჩამოგითვალოთ ავჭალის ციხის უფროსი, სადაც იყო მოთავსებული გირგვლიანი მსკვერვლებიდან დაწყებული მისი მოადგილით დამთავრებული, ასევე ვალდებულები, ვინც სასჯელი მოიხადა გირგვლიანის საქმეზე, ძველი თუ ახალი, ყველა აბსოლუტურად, ასევე ის თანამშრომლები, რომლებიც კუდის თანამშრომლები, რომლებიც ალანია ბიბილურიძის პარტნიორები იყვნენ, ეს ადამიანები აბსოლუტურად ყველა ხელს ადებს ბაჩო ახალაიას ამ პატიმრების მფარველობაში და კომფორტის შექმნაში და ასევე სასჯელის ზომის განსაზღვრაში წინასწარ. ალანიას გარდა, რა თქმა უნდა, ვინაიდან ალანია სამწუხაროდ დაიკითხა, ის დღემდე ძებნილია და არ არის გასამართლებული, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ პროკურატურა შეძლებს და აუცილებლად მოახდენს მისი ადგილსამყოფელის დადგენას და შემდეგ უკვე დაკავებას და ჩამოყვანას. რაც შეეხება თუ შეიძლება კიდე მინდა ის სიმიძურვეებს შევეხო, რაც საზოგადოებამ არ მიცოდა, მინდა თვალნათელი გავხადო დღეს რამდენიმე მონაკვეთი, ალბათ ეს იცის, მაგრამ შეხსენება კიდე ჭირდება საზოგადოებას. თქვენ როგორც გახსოვთ, გირგვლიანთან დაკავშირებით გამოიკვეთა ერთი ახალი გარემოება, ეს არის მეტრეველის გარემოება, რომელიც იყო მეხუთე ადამიანი, რომელიც მძღოლად იჯდა გატაცების მომენტში და ასევე იყო. იყო მეორე ჯგუფის წარმომადგენელი, რომელიც ელოდებოდა მტკვრის სანაპიროს მხარეს შარდენზე. ანუ აბსოლუტურად ამ ტერიტორიის იზოლირება მოხდა, როგორც 26 მაისს მოხდა იზოლირება, ეს მაშინდელი ხელისუფლების ტაქტიკა იყო, რომ არ გაქცეულიყო გირგვლიანი და ბუხაიძე და ასევე სამი თვით ადრე მოხდა იგივე ფაქტი აბულაშვილი დარდუბაშვილის თან მიმართებაში ანალოგიურად აწამეს სწორედ ამ აღნიშნულმა ადამიანებმა ორი ადამიანი იგივე ადგილას და იგივე დროს ღამის საათებში ოქროყანიაში. და კიდევ ერთი მინდა რა გავაკეთო განცხადება ვანო მერაბიშვილს და გირგვლიანის ფაქტს მინდა შევეხო. გირგვლიანთან მიმართებაში თქვენ კითხეთ და რატომღაც ამომწურალი პასუხი ვერ გაგცათ პროკურატურამ. მე ყოველდღე თითქმის ვკითხულობ პროკურატურის რელიზებს და თუ შეიძლება საზოგადოებას მივასწვი ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი. აქ ანუ რა იყო ძველ ძიებას და ახალ ძიებას შორის, ანუ 9 ადამიანი არის ზედმეტად 9 ადამიანი ბრალდებული დღეს გირგვლიანის საქმეში ჩამოთვალს ნამდვილად არ დავიწყებ და 26 მაისთან დაკავშირებით ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით მინდა გავაკეთო ესეთი მინიშნება, რომ ყველაზე ჯალათი შსს-ში შალვა ჯანაშვილი, ვინც იყო მერაბიშვილის შემდეგ ნომერ მეორე ჯალათი მაშინდელ ხელისუფლებაში, შალვა ჯანაშვილმა დაადო ვანო მერაბიშვილს ხელი და მის მიერ დაქვემდებარებულმა სპეცრაზმის ერთ-ერთმა უფროსმა, რომ ვანო მერაბიშვილმა გასცა ბრძანება აბსოლუტურად ყველა პერიმეტრი ყოფილიყო დაბლოკილი და რაც შეიძლება მეტი ადამიანი დაკავებული და ნაწამები ყოფილიყო. ამის შემდეგ მე ვფიქრობ, იმაზე ლაპარაკი, რომ ეს არის პოლიტიკური რეპრესიები და პოლიტიკური დაკვეთა თუ იმპერიალიზმი, ამაზე ლაპარაკი ზედმეტია, საზოგადოებამ თვითონ განსაჯოს თუ ვინ და როგორ რას აკეთებს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ინგა. ძალიან დიდი მადლობა, უნდა დავასრულოთ ჩვენ. რას იტყვით აი ამ ინტერაქტივზე და მე რეკლამა უნდა გამოვაცხადო ეთერში, რომელიც დევს 19 000-ზე მეტი ზარი ამბობს, რომ ესაა სამართლიანობის აღდგენა. მინდა გავიმეორო, რომ დღეს საქართველოს იუსტიციის მინისტრმა ცალსახად თქვა, რომ მისი პოლიტიკური მიზანია ნაციონალური მოძრაობის გაცამტვერება და განადგურება. სწორედ ეს მოწმობს იმას, რომ დღეს გვაქვს დაკვეთილ დაპატიმრებებთან საქმე. სწორედ ეს ამას ამბობს ცალსახად ევროსაბჭოს რეზოლუცია, სწორედ ამას ამბობს დღეს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება და ძალიან სამარცხვინოა და საშიში, როდესაც საქართველოს მთავრობა არათუ სამოკავშირე ურთიერთობებს ანვითარებს დასავლელ პარტნიორებთან, არამედ ზეწოლასაც კი განიცდის მათგან და ჩვენ უნდა ვხვდებოდეთ, რომ ეს მეტყველებს ისევ და ისევ არათუ სამართლიანობის აღდგენაზე, არამედ პირდაპირ პოლიტიკური ნიშნით დევნაზე და ეს ვრცელდება არათუ მხოლოდ ოპოზიციაზე, არამედ იგივე სამოქალაქო საზოგადოება, როდესაც შენ სისხლის სამართლის საქმეს აღძრავ სახელმწიფო გადატრიალების მუხტით ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლის გარეშე, ეს ნიშნავს სწორედ საკუთარი მოსახლეობის ტერორს, ეს ნიშნავს არასამთავრობო სექტორის ტერორს და ეს ნიშნავს მედიის დაშინებას პირველ რიგში. დიდი მადლობა ერთი ფრაზით მხოლოდ და მე ვასრულებ, გავდივარ რეკლამაზე. რეკლამის შემდეგ უნდა დავბრუნდე. ლევან, ძალიან მოკლედ ბრძანეთ. კომენტარი არის აი ეს შედეგი. შესაბამისად, რა შუაშია წულუკიანი, როდესაც 18000 1000 წინააღმდეგ არის ადამიანების პოზიცია. ინტერაქტივი ჩვენი გადაცემის ბოლომდე დარჩება ეთერში ერთი ფრაზით მხოლოდ, სალომე, მეც ვერ მოგცემთ, უბრალოდ წარმოუდგენელი. ერთი ფრაზით მინდა ვთქვა საზოგადოებასთან დაკავშირებით. მე უკვე ვთქვი, რომ ბაჩომ თვითონ აღიარა, რომ საზოგადოებასთან მისი უკონტაქტობა მისი ბრალი იყო და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ თავის შეცდომების აღიარება მას შეუძლია და ჯაბა გეთაყვა. გამარჯობა, თუ მაინდა-მაინც ლაპარაკი იმაზეა, ერთი მეგობარი მაინც არ დარჩა, დარჩა თუ არ დარჩა ბაჩოს, აი აგერ ვარ ის ერთი მეგობარი და არა მგონია სამართლებრივ და პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით ვინმეს პირადი მეგობრობას რაიმე პრობლემა ქონდეს, მაგრამ გარწმუნებ, რომ საუკეთესო მეგობარი ვიქნები. ჯაბა, ერთი ფრაზით, მართლა აღარ მაქვს დრო, რეკლამა მაქვს უზარმაზარი. ქალბატონთან შესვლა, მაგრამ ერთი ის შემიძლია რომ უპასუხო, ალბათ ახალი შეძენილი მეგობრები ბრძანდება, თორე მაშინ რო ყოლოდა გვერდით, ნამდვილად ურჩევდა რომ არ ჩაედინა ეს განსაკუთრებული სისასტიკით ადამიანების წამებები და თუ 8 წელი იყავით მისი მეგობარი, მაშინ თქვენც მის პოზიციას იზიარებდა. ნამდვილად არ მინდა თქვენთან პოლიტიკაში. აღარ გადავიდეთ ეხლა უფრო შორს. თემას არ გავცდეთ. მაგრამ ინანიებს, ხო? ძალიან კარგია თუ მადლობა. მე არ ვაპირებ პოლემიკას, დაგენახეთ მაგალითისთვის, რომ მისი მეგობარი არსებობს. მაშ ასე ახალაიას განაჩენი, ეს არის სამართლიანობის აღდგენა თუ პოლიტიკური ანგარიშტორება ინტერაქტივი გადაცემის დასრულებისთანავე დასრულებამდე დარჩება ჩვენს ეთერში. გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ რეაქციაში შალვა რამიშვილი, თეა სიჭინავა, ეკა ხოფერია, ნანიკო ხაზარაძე და დუტა სხირტლაძე. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, არ გადართოთ, იყავით ჩვენთან. რას გიმზადებთ და რა ხდება ტელეკომპანია იმედში, რატომ გახშირდა გადაცემების შემდეგ ბრალდებები ჩვენზე სოციალურ ქსელსა თუ პრესის ფურცლებზე? არასოდეს არც ერთ თავდასხმას არ გამოუხმაურებივართ ჩვენს გადაცემებში, თუმცა დღეს პირველად გადავწყვიტე პასუხი გავცე ყველას, ვინც მწვავე გადაცემების გამო ამა თუ იმ პოლიტიკური გუნდის პოზიციის გამყარებაში გვადანაშაულებს, რაც არ უნდა არ მოგწონდეთ ჩვენი გადაცემის სტუმრები, რაც არ უნდა გაღიზიანებდეთ ერთ მხარეს რომელიმე სტუმრის პოლიტიკური კუთვნილება, რეაქცია მაინც ყოველთვის დაეთმობა ყველა მოსაზრების ადამიანს. განსაკუთრებით არასასიამოვნო სიგნალი პირადად ჩემთვის აღმოჩნდა ეგრეთ წოდებული ქობულეთის შეხვედრის ერთ-ერთი მონაწილის გოგა ხაინდრავას შემოტევა ჩვენს გადაცემაზე. არა ხაინდრავას გამო, არამედ იმის გამო, რომ ამ შეხვედრაში ბიძინა ივანიშვილიც მონაწილეობდა. ხაინდრავას პათოსი იმედს მაესტროს რუსთავი ორს ერთდროულად ეხებოდა, როცა იმედს ვუყურებ, თმები ყალყზე მიდგება, რადგან ტელეარხზე ვაქხანალიაა. ეს არის სრული სიბინძურე, ფარისევლობა, პროპაგანდა, რომელიც წამლავს საზოგადოებას და ასე შემდეგ. ეს რეჟისორ ხაინდრავას ყველაზე რბილი შეფასებები იყო მედიის მიმართ, კიდევ უფრო უარესებიც ითქვა. იმედს ვიტოვებ, რომ ეს პირადად ხაინდრავას მოსაზრებებია და არა ქობულეთში ივანიშვილთან შეხვედრის პათოსი და მთავარი მესიჯი. პასუხად ვიტყვი ერთს. მათ გასაგონათ, ვინც ფიქრობს, რომ ჩვენ ხელოვნურად ვძაბავთ სიტუაციას და ვქმნით დაძაბულობას. თუ გადაცემები მწვავე გამოდის, ჩვენ ნუ დაგვადანაშაულებთ ამაში. ჩვენ ვაშუქებთ იმ რეალობას, რაც ქვეყანაში ხდება და ასე ვაპირებთ კიდეც გაგრძელებას. მე როგორც გადაცემის წამყვანს მსგავს ბრალდებებზე რეაქცია ნული მაქვს, თუმცა ქობულეთის შეხვედრის შემდეგ ჟურნალისტების მიმართ ამ ტონალობაში შეხვედრის ერთ-ერთი მონაწილის განცხადებებს, რა თქმა უნდა, გვერდს ვერ ავუვლიდი. მით უფრო იმ გადაცემის წინ, რომელსაც სულ მალე 2 ნოემბრიდან დაიწყებს ტელეკომპანია იმედი და რომლის წამყვანიც სხვებთან ერთად მეც ვიქნები. იმედის კვირა ყოველი კვირის ბოლოს რამდენიმე წამყვანი და ჟურნალისტების გუნდით ეთერში გადის. ასეთი პროექტი ქართულ რეალობაში ჯერ არ ყოფილა, ეს პირველი იქნება. ეს თქვენი გადაცემა იქნება ხალხის ყოველ კვირას პირდაპირ ეთერში მთელი საქართველო ალაპარაკდება. რა აქვს სათქმელი იმედის წამყვანებს საკუთარი მოსახლეობისთვის. ეს იქნება გადაცემა, სადაც ყველა ჟურნალისტი საკუთარი მოქალაქეობრივი პოზიციიდან ისაუბრებს და არა ნეიტრალურიდან. ჩვენ ყველაფერზე ღიად ვილაპარაკებთ, დაფარული თემები ჩვენთვის არ იქნება. მაშ ასე ახალი გადაცემის თანავარსკვლავედი შალვა რამიშვილი. შემოვბრძანით თუ შეიძლება, შალვა რამიშვილი, ეკა ხოფერია, ნანიკო ხაზარაძე, დუტა სხირტლაძე. დღეს ჩვენთან ერთადაა თეა სიჭინავაც. ჩვენ ვიწყებთ კვირას 2 ნოემბერს და ეს იქნება ყველაზე გახსნილი გადაცემა ყველა იმ თემაზე, რომელიც საზოგადოების განხილვის მთავარი თემებია. მე მივესალმები ჩემს კოლეგებს, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველი კითხვა მინდა დავსვა ასეთი: რა ხდება ჩვენს თავს ყოველი გადაცემის შემდეგ? რატომ ხდება ხოლმე ნებისმიერი გადაცემა, როგორც აღმოჩნდა, თითქმის ყველა არხზე უკვე ვრცელდება ასეთი ტიპის შეტევები, დიდი თავდასხმებისა და შეტევების საგანი. შალვა, რას იტყვი, რა არის ეს? ჩემი გადაცემის შემდეგ თავდასხმები ჯერჯერობით არ იყო. შენი გადაცემის შემდეგ ვერ იქნებოდა ეხლა ბუნებრივად, სადაც კალაძე გამოდის და მღერის, იქ ბუნებრივია რომ ეხლა ვერავინ ვერ შეგიტევს, მით უმეტეს ხელისუფლება. სმენიანმა ხალხმა რომ შემომიტიოს შეიძლება, მაგრამ სინამდვილეში პრობლემა ჩემი აზრით იმაში, რომ ზოგადად არა კონკრეტულად გადაცემების მიმართ, არამედ მთლიანად ჩვენ საზოგადოებაში აგრესია ძალიან ბევრია. ხალხს ფული არა აქვს, სექსი არა აქვს, პერსპექტივა არა აქვს, ნუ პრობლემები აქვს. და ეძებენ დამნაშავეებს და ნუ ერთ-ერთი დამნაშავეები ჩვენ ვართ, რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებიც რაღაცას აკეთებენ ისეთს, რომელსაც ბევრი უყურებს და შესაბამისად გადმოაქვთ ეს აგრესიას. ესეთ საზოგადოებაში, სადაც ასეთი პრობლემებია, ასეთი ყაიდის პრობლემებია, ეს ბუნებრივიც არის და მე მგონი ამას მე უკვე შევეგუე, მე მგონი შენც და მე მგონი აქ არა, შევეგუეთ, მაგრამ როდესაც ეს ბატონო შეეგუო, როდესაც გლანძღავენ და გაგინებენ. როცა გლანძღავენ და გაგინებენ, ეს არის ჩვენი პროფესიის ნაწილი. ჩვენ ვერ ვიქნებით ყველასათვის სათუთი და საყვარელი ხალხი. ამიტომ მე მგონი ყველა უნდა შევეგუოთ, რომ არის გარკვეული რაოდენობა მაყურებლებისა, რომლებიც ჩვენ გაგლანძღავენ. ეგ ბუნებრივია, ეს ჩვენ ამაზე შეგნებულად უნდა წავიდეთ. გვინდა აი ამ ყუთში ყოფნა? გლანძღავენ, ლანძღვა შეიძლება იყოს ძალიან ცუდი მოსასმენი და ლანძღვა შეიძლება იყოს ჩვეულებრივად მისაღები, უბრალოდ რომ დაგაფიქროს, რომ იქნებ რაღაცა შევცვალო. ეგ კრიტიკაა. ხო, მაგაში ეგ ლანძღვა არ არის. კრიტიკასაც მივიღებ და ლანძღვასაც ახლა რა ვქნათ? ეს კარგით, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ პრობლემა არ ბატონო ცოტა შორსა ვარ მე, არ მომწონს ეგ ამბავი. კრიტიკას მივიღებ სიამოვნებით ყოველთვის. გასაგებია, მე კიდევ ერთხელ დავაკონკრეტებ, მე თქვენ აქ არ მომიწვევიხართ იმაზე სალაპარაკოთ, რაზეც მე ჩემი პოზიცია დავაფიქსირე, მე პოლიტიკური გადაცემის წამყვანი ვარ და ბუნებრივია ვთქვი, რომ ჩემთვის არის სრულად მიუღებელი მსგავსი ტიპის თავდასხმები, თუმცა ვიღებ კრიტიკასაც। ჩვეულები ვართ, მაგრამ უბრალოდ როდესაც საუბარი არის რაღაც ვაქხანალიაზე, საპირფარეშოზე, ბორდელთანაც კი იქნა შედარებული პოლიტიკური გადაცემები, ჩემთვის ეს იყო ძალიან მძიმე თემა და ჩვენ ყოველთვის ალბათ გვექნება ჩვენი პასუხი. არა, გოგა ხაინდრავასთვის მე დღევანდელი ეთერი არ გამიკეთებია, დღევანდელი ეთერი ჩვენ გავაკეთეთ ჩვენი მაყურებლისთვის, რომელსაც სულ მალე ტელეკომპანია იმედი შესთავაზებს ახალ პროექტს და ამ პროექტის წამყვანები იქნებიან აი ის ადამიანები მინუს თეა სიჭინავა, რომელიც ეხლა აქ არიან წარმოდგენილი ამ მაგიდასთან. თეა, რატო მიგვატოვეთ? ეს იქნება გადაცემა, რომელშიც მიიღებს ძალიან ბევრი ჟურნალისტი მონაწილეობას და ეს იქნება გადაცემა, რომელშიც ჩვენ ვისაუბრებთ რაზე. თეა რამდენიმე წუთში გვეტყვის თვითონ რატომ არ იქნება. ვისაუბრებთ რაზე. დუდა, რა არის შენი მთავარი სათქმელი მაყურებლისთვის? ეს იქნება გადაცემა, რომელშიც ჩვენ ვიქნებით ძალიან ღია, ძალიან გახსნები პირველ რიგში ერთმანეთის მიმართ, თუ კი რაიმე კითხვები არწევს. ჩემ მხრიდან ალბათ იმ თემებს წამოვჭრი ხოლმე, ყოველ შემთხვევაში მე ასეთი შეგრძნება მაქვს მომავალს უყურებ და ასეთი პერსპექტივა მაქვს ამ გადაცემაში, რომ რაღაცნაირად კულტურაში არსებულ პრობლემებზე ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჩემი სამეგობრო ძირითადად ამ სფეროს მოღვაწეები არიან, ადამიანები, რომლებსაც ძალიან ბევრი პრობლემა აქვთ, თეატრი იქნება ეს, მხატვრობა იქნება, მუსიკა, მნიშვნელობა არ აქვს. და ალბათ მათ სათქმელს ერთიანად მოვიტან ხოლმე აქ და გავაცხადებ საჯაროდ რა პრობლემები აქვთ, რა გამოსავალს ხედავენ, თუნდაც აგერ სტუმრად მოვიწვევთ ხოლმე და ვისაუბრებთ იმ თემებზე, რაც მათ აწუხებთ და შესაბამისად მე. არ იქნება დაფარული თემა არანაირი ამ შემთხვევაში დუტა საუბრობს დაუშვათ კულტურაში. კი ბატონო, მე რაღაცნაირად მაგ მიმართულებას ავიღებ ჩემ თავზე, თუმცაღა რა თქმა უნდა ნებისმიერ თემაში გამოყვებით ბოლომდე და ჩემ მოსაზრებას დავაფიქსირებ, ჩემს ირგვლივ ადამიანების მოსაზრებებს. და ვიქნები ერთგვარი რუპორი ამ ჩემი სამეგობროსი და იმ ადამიანებისა, ვისაც უნდა რომ რაღაცა ქმნან, იმიტომ რომ კულტურა მე ვთვლი რომ ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი ისეთი სფეროა, რომელიც საბოლოო ჯამში ისტორიის სახელმძღვანელოში რო გადავშალოთ, პოლიტიკური მდგომარეობა და მერე კულტურული მემკვიდრეობა. ძირითადად კულტურული მემკვიდრეობით მდიდარი წარსული თუ გვექნება და დავტოვებთ, შესაბამისად ჩვენ ვიტყვით რომ შესაბამისად რაღაცა ქვეყანაში რაღაცა დაგვიტოვებია. კი ბატონო, ნანიკო, რას ეტყვის შენ მაყურებელს? რა არის შენი მთავარი სათქმელი მაყურებლისთვის? კულტურა ალბათ უნდა მაღელვებდეს მეც დუტა და ყველას უნდა აღელვებდეს, მაგრამ მე უფრო სხვა რამე მაღელვებს დღეს. მე მაღელვებს აქედან რომ გავდივარ და იქ ქალბატონი მხვდება და 17 ლარი მომეცი რომ უკან წავიდე სახლში. მე მაღელვებს ბევრად უფრო, როდესაც ადამიანებს არ აინტერესებს რას ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მას შია. მე მინდა რომ რაღაცნაირად აღქმა ქონდეს ერის ისეთი როგორც არის და არა ისეთი რისი პრეტენზიაც გვაქვს. ჩვენ მუდმივად ვითხოვთ ჩვენი თანამემამულეებისგან, რომ ვიყოთ უფრო გახსნილები, კეთილები და ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემაა და ეს ფასადური რაღაცა სიმშვიდე და სილამაზე ეს მე მგონი ძალიან ბოლო წერტილია და იმის ქვემოთ ძალიან ბევრი ადამიანური პრობლემაა. ერს აკლია სითბო, ერს აკლია მოფერება. გინახიათ ქალი, რომელიც სიყვარულით არის, ანუ ქმარი ყავს ან კაცი ყავს და ის არის შეყვარებული იყოს ბოროტი. ერს აკლია სიყვარული და მოფერება. მე მინდა რომ ხო, მე მინდა რომ ერთმანეთს მე შეიძლება ვერ მოვეფერო ჩვენ მაყურებელს, იმიტომ რომ ძალიან ვრცელია უბრალოდ. რაღაცნაირად, არ ვიცი, სოციალურად დავეხმაროთ, საჭმელი, არ ვიცი რანაირად უნდა მოხდეს, მაგრამ ალბათ ძალიან ბევრი ბერკეტი არსებობს იმისათვის, რომ ერმა გაიღიმოს. რაც მთავარია, ეს გადაცემა იქნება ერთ-ერთი ასეთი მცდელობა, რომ საქართველო ალაპარაკდეს აი ამ გადაცემაში ყოველი კვირის ბოლოს. ილაპარაკონ, შეიძლება ამ საუბრით დაიხარჯონ და ნაკლებად აგრესიული და ნაკლებად გაჭირვებული იყოს. რა ვიცი, მე ვეცდები რომ თქვენთან ერთად ვილაპარაკო იმაზე, რაც რეალურად არის და არა პოლიტიკაზე და არა კულტურაზე და არა სპორტზე. უბრალოდ ადამიანობაზე და ღიმილზე, რომელიც ყველაზე მეტად აკლია დღეს ერს. ეკას სათქმელი რა არის საკუთარი მაყურებლისთვის? იცი რა არის, ძალიან დიდი ხანი იყო ის პერიოდი, როდესაც აი პოლიტიკურ და სოციალურ თემებს ჩამოვცილდი. ბუნებრივია მაინტერესებდა, მაგრამ ისეთი დოზით არა. ნოსტალგია არ ქონდა? რაღაც მომენტებში, ინგა, რაღაც მომენტებში. სულ არა, იმიტომ რომ ისიც მაინტერესებს, რასაც ვაკეთებ და ახალია. მომწონს ეს პროექტი იმიტომ, რომ აი მთავარი გზავნილი არის, რომ იმედი, როგორც საქართველო, იმიტომ რომ ჩვენ არც ერთი არ ვართ ერთნაირი. ჩვენ ყველას გვაქვს სრულიად განსხვავებული პოზიციები სხვადასხვა თემების მიმართ. ჩვენ რაღაცები უკვე გვიკეთებია. ჩვენ აღარ გვინდა რომ ვიკეკლუცოთ, რომ რაღაც ჩვენი პოზიციები იმიტომ რომ მოვეწონოთ, შევალამაზოთ. მე ვფიქრობ, რომ დადგა ის დრო, რომ რაღაც თემები სწორედ წამოვჭრათ ჩვენი ცოდნიდან გამომდინარე და ხედვიდან გამომდინარე. ის რაც მე მაღელვებს, რასაც მე ვუყურებ როგორც აბსოლუტურად რიგითი მაყურებელი, ეს არის რომ ხალხს ამ შემთხვევაში პოლიტიკურად დაპირისპირებულ ხალხს ეზიზღება ერთმანეთი. მე მსგავსი ზიზღი, კი, 90-იან წლებში მახსოვს, მაგრამ ეხლა როგორც არის, უბრალოდ. უბრალოდ უნდათ რომ აი ისინი მოკვდნენ, ამათ უნდათ რომ ისინი მოკვდნენ და ის რომ რაღაცნაირად ეცადო, რომ იცხოვრო ერთად, ის კი არა რომ დებატების დროს იყო კონსტრუქციული, არა, უბრალოდ არ გეზიზღებოდეს ადამიანი. და მე ძვირფასო პოლიტიკოსებო, ჩვენ არ გირჩევთ იმიტომ, რომ ერთმანეთი ასე გეზიზღებოდ, გირჩევთ იმიტომ, რომ არგუმენტირებულად იკამათო და ასე შემდეგ. თუ მოვიდა დრო, რომ ჩვენ ჩავერთოთ, დავუშვათ და პოლიტიკოსებს უთხრათ თუ სხვადასხვა ადამიანებს, რომ ძალიან დიდი ბოდიში რაღაცა საქმეს მიხედე და რაღაც უაზრობებზე ნუ ხარჯავთ დროს ერთმანეთთან დაპირისპირ, იმიტომ რომ ეს გადმოდის მაყურებელზე. აი სრულიად ზიზღმა მოიცვა მთელი საზოგადოება. არავის კარგი არ უხარია, იმან ეს გააკეთა, ისი გადაიღეს. სიხარულზე საერთოდ არ არის ლაპარაკი. კარგი თუ ეს არის პრობლემა, დუტა. რაც უფრო მეტი გინება, ესე იგი რაღაცა კარგი მოხდა. მე თქვენ არ გეთანხმებით, კარგიც არსებობს, იმაზე კარგიც არსებობს. ბევრი გაღიმებული ადამიანიც არსებობს. მეტი გინებაა რა. არა, არ გეთანხმები და არ არასდროს მიკეკულცია ჩემ ცხოვრების განმავლობაში. მუდმივად ვაფიქსირებ იმას, რაც მაქვს. შეიძლება დროთა განმავლობაში რაღაც ფასეულობა არ იცვლება, დამოკიდებულება იცვლება და ჩემი ტემპერამენტი, თორე არასდროს არ მიკეკლუცია და ზუსტად ვიცი, რომ კარგი ხალხი არსებობს და არსებობს და ამ გადაცემაში არ ვიკეკლუცებთ, რაც არ უნდა მწვავე იყოს, თუნდაც ერთმანეთის მიმართ, თუ კი გვაქვს რაიმე კითხვები, ჩვენი პოზიცია, მე პირადად არც ერთ გადაცემაში არ დამიფიქსირებია, ყოველ შემთხვევაში სულ ვცდილობდი ხოლმე, რომ მეტნაკლებად ნეიტრალური მაინც ვყოფილიყავი. ეს იქნება გადაცემა, რომელიც 2 ნოემბერს დაიწყება, სადაც მე აღარ ვიქნები ნეიტრალური, აღარც შალვა, აღარც ნანიკო, აღარც ეკა, აღარც დუტა, ჩვენ ჩვენი პოზიციით. თეა არ იქნება ამ პროექტში, თუმცა კი ძალიან გვინდოდა. ეს უნდა გავამხილოთ ეხა ფილმის საიდუმლო, მაგრამ მოხდა ისე, რომ თეა სიჭნავა არ იქნება და რატომ? მას მიაჩნია, რომ რა მე ვიტყვი. მაგრამ ვიდრე ამას ვიტყვი, მე მინდა რომ გამოვეხმაურო იმას, რაზეც ამ გადაცემის ამ ნაწილის დასაწყისში იყო საუბარი, კრიტიკა, ერთგვარი შემოტევა ვის და ამ ტელევიზიას ნამდვილად არ უკვირს, მე მგონი, ის რაც ამ ტელევიზიამ გამოიარა წლების წინ, ეს იყო კლასიკური მაგალითი, როგორ არ უნდა მოექცე მედიას. ამიტომ მე ვთვლი, რომ ამ ეტაპსაც თუ ესეთი ეტაპი არსებობს იმედის ცხოვრებაში, მე მგონია, რომ მას ჩვენ ღირსეულად გადავლახავთ. ეხლა რაც შეეხება რატომ არ ვიქნები მე ამ პროექტში. ეს ჩემი მოსაზრებაა, მე ვთვლი, რომ წამყვანს უნდა ქონდეს თავისი პოზიცია, ისეთ გადაცემის წამყვანს, როგორიც ხარ შენ, როგორც არის ეკა, ნანიკო, ან დუტა, ან შალვა. პოზიცია მოვლენის მიმართ. მე არ ვსაუბრობ არც პერსონაზე, არც პოლიტიკურ სიმპათიებზე, არა, მოვლენის მიმართ. ჩვენ ჟურნალისტებს ყოველთვის გვაქვს პოზიცია და ამას მეტნაკლებად ასე თუ ისე მაინც იკითხება ჩვენს გადაცემებში, მაგრამ მე არ მაქვს ამის უფლება იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელი ჩემი ფორმატი ამის საშუალებას არ იძლევა. არ იძლევა, იმიტომ რომ მე მაყურებელს ვაწვდი მხოლოდ ფაქტებს და განჯა უკვე მაყურებლის უფლება მოვალეობა, უფლება მოსილება. ამიტომ მე არ ვიქნები ამ გადაცემაში წარმოდგენილი. თუმცა ძალიან საინტერესო იქნებოდა და იმედია სტუმრად მაინც გვეწვევი ხოლმე. მე ვიდრე შალვასთან დავსვავ შემდეგ შეკითხვას, მე მინდა რომ წარმოგიდგინოთ დაახლოებით მაინც როგორ ვხედავთ ჩვენ კვირის გადაცემის თემატიკას, ის გუნდი ჟურნალისტების, რომელიც ამ გადაცემაზე იმუშავებს ჩვენთან ერთად, ლევან ჩხაიძე არის პირველი პირდაპირი ჩართვით. საღამო მშვიდობის ლევან, დაიწყე, რა თემებზე აპირებ შენ პირადად მუშაობას? საღამო მშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენ ყოველ კვირა საღამოს შემოგთავაზებთ რეპორტაჟებს თემებზე, რომლებიც მუდმივად იწვევს ვნებათა ღელვას საზოგადოებაში. ეს ადგილი ერთგვარი სიმბოლოა იმის, რომ საქართველო არის პარადოქსების ქვეყანა. ის რაც მოსწონს საზოგადოების ერთ ნაწილს, აუცილებლად არ მოსწონს და აპროტესტებს მეორე ნაწილი, რაც ხშირად რადიკალური დაპირისპირების მიზეზი ხდება. ავიღოთ კაზინო შანგრილა, რომელიც საპატრიარქოს გვერდით არის აშენებული და მუდმივად კამათის მიზეზია. მაგრამ უფრო ხმაურიანი და აჟიოტაჟი გამოიწვია მშვიდობის ხიდმა, რომელიც საკმაოდ პოპულარული გახდა და მის დემონტაჟზეც კი იყო საუბარი. პოლიტიკოსები და საზოგადოება ამ დრომდე ვერ თანხმდება, უნდა აშენებულიყო თუ არა ხიდი, რომლის მშენებლობაც სახელმწიფო ბიუჯეტს 12 500 000 ლარი დაუჯდა და არის თუ არა მშვიდობის ხიდი ამ ადგილის შესაფერისი. და ტერიტორია, რომლის გასხვისების ფაქტზეც თბილისის ყოფილ მერს ბრალი აქვს წარდგენილი და რიყის პარკში დადგმული დოქების კონსტრუქცია, რომელსაც თბილისში გულივერის ბოტები შეარქვეს. მე მგონი ამ ადგილის მცირე ექსკურსიც კი საკმარისია იმის, რომ დაახლოებით შეგექმნათ წარმოდგენა თუ რა თემებზე იქნება ჩვენ სტუდიაში საუბარი. ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად გავიგოთ და გიჩვენოთ თუ რა პრობლემები ატვირთებს საზოგადოებას და რა უნდა ხალხს. გემოვნება, რომელზეც საქართველოში მუდმივად და ყველაზე ხშირად დაობენ. როგორია ქართული გემოვნება ყოველ კვირა საღამოს იმედის ეთერში საქართველო ალაპარაკდება. დიდი მადლობა ლევან, ეს იყო ლევან ჩხაიძე, ახლა კი პირდაპირ ეთერში გვერთვება მარიამ მოშხნელი. დაახლოებით რა თემატიკას შემოგთავაზებს ის საღამო მშვიდობის მარიამ. ინგა, ბოლო დღეებში განხილვის საგნად იქცა არა მარტო სოციალურ ქსელებში, არამედ თავად სამთავრობო წრეებში აი ეს მობილური ტელეფონი iPhone 6, რომელიც სოფლის მეურნეობის მინისტრმა 1739 ლარად შეიძინა. ეს იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში საარსებო მინიმუმი 155 ლარი და 80 თეთრია. იმ ფონზე, როდესაც ოფიციალური მონაცემებით ქვეყანაში სიღარიბის ვარსკვლავად მყოფი 428 000 ადამიანია. იმ ფონზე, როდესაც ასეთ ხელგამოწვრილ მოხუცებს ჩვენს ქუჩებში თითქმის ყოველ ნაბიჯზე შევხვდებით და ამაში მაყურებელიც დაგვეთანხმება. მაშინ არის თუ არა აუცილებელი ჩინოვნიკებისთვის ბოლო მოდელის მობილური ტელეფონების შეძენა, თუ ეს არის უბრალოდ კომფორტის ერთ-ერთი საშუალება. მე ასევე შემიძლია შეგახსენოთ ძვირადღირებული ავტომობილები, ასევე მივლინებები, პრემიები, თუნდაც სუფრები, რომელიც საბიუჯეტო სახსრებით იშლება. რას ფიქრობს ხალხი ამ ყველაფერზე და იმ თანხებზე, რომელიც ბიუჯეტიდან იხარჯება კვირას 2 ნოემბრიდან იმედის ეთერში მთელი საქართველო ალაპარაკდება. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო მარიამ მოშხნელი, ეს არ იქნება მხოლოდ ის თემები, რომელსაც ჩვენ შემოგთავაზებთ. პირდაპირ ეთერში გვერთვება ბელა ზაქაიძე, ასევე ჩვენი კოლეგა, რომელიც იმედის კვირის ერთ-ერთი მთავარი ჟურნალისტი იქნება. საღამო მშვიდობის, ბელა, გისმენთ. საღამო მშვიდობის, ინგა, მოგესალმებით სტუდიაში. მე მაგალითად მაინტერესებს ეს ბორკილები დღესაც არის თუ არა უკანონობის სიმბოლო საქართველოში. რა ხდება რეალურად ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქუჩებში, ჩვენს სახლებში? იჭრენ თუ არა დღესაც უკანონოდ ადამიანებს? არიან თუ არა დასჯილი დამნაშავეები? ჩვენ მოგიყვებით რა ხდება სინამდვილეში. მაგალითად, პროკურატურამ რატომ არ დაკითხა ზურაბ ჟვანიას საქმეზე მთავარი მოწმე გიორგი ბარამიძე? იგივე გიორგი ბარამიძე რატომ არ დაკითხა პროკურატურამ აფრასიძეების საქმეზე, რომელიც მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო და სპეცოპერაციას უშუალოდ ხელმძღვანელობდა? რატომ არ აკეთებენ დღეს კომენტარს რაფალიანცის საქმეზე მანანა ბერიკაშვილი და ირაკლი ალასანია, რომლებმაც პირველივე წუთებში კონკრეტული ადამიანი დაადანაშაულეს? ჩვენთვის დახურული თემები არ არსებობს, ჩვენ მოგაწვდით კონკრეტულ ფაქტებს, გახმაურებული გამოუძიებელი საქმეები და დანაშაულებები, რომელიც დღემდე გაუხსნელია. ჩვენ შევეცდებით ავხსნათ სიმართლეს ბორკილები. კვირას იმედზე ჩვენთან ერთად მთელი საქართველო ალაპარაკდება. ძალიან დიდი მადლობა ბელა და კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა, ამჯერად ნატალია ქაჯაია გვერთვება პირდაპირ ეთერში. რა თემებზე ფიქრობ შენ, რომ შენი მაყურებელი წამოვა, რა თემებს შესთავაზებ მაყურებელს იმედის კვირაში? საღამო მშვიდობის ნატა. ინგა, ბოლო შეტყობინება, რომელიც 112-ში შემოვიდა, იყო ერთ-ერთი ბავშვთა სახლიდან, სადაც დაფიქსირდა სუიციდის მცდელობა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფი უკვე გზაშია და არასრულწლოვანი ბავშვის გადასარჩენად მიდის. როგორც ხედავთ, ეს არის მოვლენების ეპიცენტრი, ადგილი, სადაც ყველა წამი გადამწყვეტია და ადგილი, სადაც საქართველოს მაჯისცემა იგრძნობა. კრიმინალური შემთხვევები, ძალადობა ქალებზე, ოჯახური კონფლიქტები, ეს და სხვა თემები პირველად სწორედ ამ ოპერატორებთან 112-ის ამ დარბაზში შემოდის. 2 ნოემბრიდან კი იმედის ეთერში მოვლენების ტელეეპიცენტრს ჩვენ შევქმნით. იმედის კვირაში, მომავალ კვირას, იმედის კვირაში მთელი საქართველო ალაპარაკდება. ძალიან დიდი მადლობა ნატალია ეს იყო ნატალია ქაჯაია და მე ვიდრე რეკლამას გამოვაცხადებ ეთერში მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ეს არის ის მოკლე, რაღაცნაირი მოკლე გეგმასავით შეიძლება ითქვას, რასაც ჩვენ მაყურებელს ყოველ კვირას შევთავაზებთ. შალვა, რითი წარმოგიდგენია როგორ უნდა იყოს, რითი უნდა იყოს განსხვავებული ეს გადაცემა. მე მაგალითად შემიძლია დემონსტრირება მოვახდინო და თუ გვაქვს რეკლამამდე დრო, ძალიან და რეკლამას გავუშვებთ ეთერში. ხო, კარგია რომ აი პატარა რეპეტიცია მოვაწყოთ. მაგალითად, როდესაც საუბარი იმაზე იყო, რომ iPhone-ი ეჭირა ჟურნალისტს და იქ მოხუცი იყო და საუბარი იყო იმაზე, მესმის ეს ძალიან პოპულარულია, რომ მთავრობა ძალიან ბევრს ხარჯავს, ხოლო მოხუცები შიმშილობენ. მე მიმაჩნია, რომ ჩვენი მთავრობა ძალიანაც მიქარავს, როდესაც აი პოპულიზმის ეფექტის ქვეშ იმყოფება და იმ მინისტრმა იყიდა თავისი ფულით ეს მობილური ბოლოს ალბათ იცით ეს ნიუსი. პირიქით, მათ უნდა ქონდეთ ძალიან მაღალი ხელფასები, მათ უნდა ქონდეთ ბოლო ტექნიკა, კარგი მანქანები, მაგრამ უნდა მოვთხოვოთ საქმის კეთება. ის რომ მინისტრი ცოტას იღებს ხელფასს, ცუდი ტელეფონი აქვს და ცუდი მანქანა აქვს, არ ნიშნავს რომ ეს არის კარგი. პირიქით, მას უნდა ქონდეს ყველაფერი კარგი, ჩვენ უნდა მივცეთ დიდი ანაზღაურება და კომფორტი, ოღონდ 10 მაგათ უნდა მოვთხოვოთ. აი ვნახოთ ვიდაოთ, აბა მართალი ვარ თუ არა, ასე ვთქვათ. კარგით, გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, აი ასეთ საინტერესო პროექტს გიმზადებთ ყოველ კვირას საღამოს იმედზე, თუმცა კვირამდე ჯერ არის ეთერში რეაქცია და ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, დაგველოდეთ. მაშინ ჩვენ ვართ კვლავ პირდაპირ ეთერში და როგორც უკვე გითხარით, იმედის კვირა 2 ნოემბრიდან გავა ეთერში კვირას საღამოს და ეს იქნება გადაცემა, რომელშიც შევეცდებით, რომ ნამდვილად მთელი საქართველო ვალაპარაკდეს. თქვენთვის არ ვიცი, ჩემთვის ეს არის ერთგვარი სახიფათო ექსპერიმენტი. იმიტომ რომ არასოდეს არავისთან ერთად არ წამიყვანია გადაცემა. ეხლა როდესაც ვფიქრობ, რომ ესე იგი რამიშვილი, სხირტლაძე, ხოფერია, ხაზარაძე და პლუს ჟურნალისტები, რომლებიც თემებზე იმუშავებენ, ცოტა მეშინია, კიდე უფრო შემეშინდებოდა, კიდეზე ციჭინაოცო დამატებულიყო, მაგრამ ეს არის სახიფათო ექსპერიმენტი და მე თანხმებით. ნანიკო, რაღაც თქმა გინდა? შალვას მინდა უპასუხო. მინისტრებს უნდა ქონდეს მაღალი ხელფასიო და ბიუჯეტიდან უნდა იყიდონ ტელეფონები. რატო უნდა იყიდოს? თუ აქვს მაღალი ხელფასი, კეთილი ინებოს და თავისი ხელფასიდან წარმართო თავის კომფორტური ცხოვრება. არანაირი შენი მიდგომა არის პროლეტარული, იმიტომ რომ მინისტრი, რომელიც ოპერირებს მილიარდობით და მილიონობით თანხებით, უნდა კომფორტით, უნდა იყოს უზრუნველყოფილი, მაგრამ უნდა ხელფასი თავის კომფორტით თვითონ ხელფასი მეორე მომენტი. რა არის მეორე მომენტი რა არის? ჩემი ხელფასის დიდი ნაწილი მიდის მათთან. რატო უნდა იყიდოს ჩემი ხელფასის რამდენი პროცენტი მიდის, იცი? შენი ხელფასის რამდენი პროცენტი მიდის? რა მნიშვნელობა? ვთქვათ მიდის 2. არა. 12. ზუსტად უნდა იცოდე, მიდის ზუსტად საშემოსავლო გადასახადის სახით 20%. ვიცი? არა, 20 არ მიდის. 20 მიდის. კაი, მერე? 18-ია დღეგე, მაგრამ დღეგე. მინისტრად რომ მიდის ადამიანი ხელფასს ის დიდს ვერ იღებს. იღებს სულ რაღაც 5000-6000 ლარს. 5600 ცოტაა შალვა? ძალიან ცოტაა იმ რანგის მენეჯერისთვის. იმიტომ რომ ბანკის ნებისმიერი თანამშრომელი მაღალი რანგის იღებს ორჯერ მეტს და არ შეიძლება ამხელა პასუხისმგებლობის მქონე ადამიანი. ბანკის მენეჯერმა ბანკის ბიუჯეტიდან რო იყიდოს ტელეფონი მას აპატიებს ბანკის თანამშრომლები? მოკლედ. კარგით. რა მოკლედ, კარგით. სხვათა შორის მეც მიმაჩნია, რომ არ უნდა ქონდეთ დაბალი ხელფასები სახელმწიფო სამსახურში დაკავებულ თანამდებობის პირებს, იმიტომ რომ უფრო მეტი საფრთხე ჩნდება მერე კორუფციის, უფრო მეტი საფრთხე ჩნდება, კი ბატონო, და იმისი, რომ არ გეყოლება კარგი სპეციალისტი და უნდა უღირდეს სახელმწიფოს. მაგრამ იმაში გეთანხმები, რომ მობილური ტელეფონი არ უნდა იყიდოს. რატო უნდა იყიდოს? პირადი მოხმარების პირადი მოხმარების საგანი თავის ჯიბიდან იყიდოს. კომპიუტერი პირადი მოხმარების საგანია, სამუშაო კომპიუტერი. სამუშაო არა, ვინ უნდა იყიდოს კი? სამუშაოზე თავისი უნდა იყიდოს. მობილური იგივე კომპიუტერია, როდესაც ის მიდის. კარგი, შალვა, აბა დუტას ვაცადოთ. არა, მას უდევს სამსახურში. სამსახურმა უნდა დაახვედროს კომპიუტერი. გეთანხმები. და კომპიუტერში მარტივად შეიძლება ესეთი ოპერაციის ჩატარება. Windows-ი კი არა. ახალი შიდა ვინც ესტები ჩააყენო და ყველაფერი ახალი გეყენო შიგნით და უყიდოს IT სამსახურმა, გამოუცადოს ეს კომპიუტერი განუახელო. კარგი, თანხმდებით იმაზე, რომ ხელფასები არის საჭირო, მაგრამ არ შეიძლება დავუშვათ, შეიძლება კი არა და არ შეიძლება, მოდით პირდაპირ პირველად ვაფიქსირებ ეხლა, მე მგონი რეპეტიციას გავდივარ ახალი გადაცემისთვის არ არის აუცილებლობა, რომ სახელმწიფო მოხელეს მაინც ბიუჯეტიდან უყიდონ ასეთი რამ. თეას მინდა ერთი კითხვა დაუსვა. გაგვემიჯნა და თქვა, რომ ნიუსების წამყვანი არ შეიძლება რომ ასეთი ტიპის გადაცემის წამყვანიც იყოს. როგორც ნიუსების წამყვანს, ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი თემები, როგორ წარმოგიდგენია, რა არის მაყურებლისთვის? ის, რას ამბობენ პოლიტიკოსები, ის, რომ დავუშვათ რეაქციაში დგანან და ერთმანეთს ედებატებიან, თუ რა? კარგი. პირველ რიგში ვიტყვი, რომ მომწონს, ეხა უკვე მომწონს რაც ხდება და ცოტა გული მწყდება, რომ ვერ ვიქნები წარმოდგენილი ამ გადაცემაში, იმიტომ რომ მე ვაკრიტიკებდი, ვიც საკრიტიკებელი იყო მას წლების განმავლობაში არ შემშინებდა და არც ეხა შემეშინდებოდა, მით უმეტეს ეხა კრიტიკა იოლია. გვაქვს ძალიან დიდი თავისუფლება, ეს თემების ანონსმაც გვაჩვენა, რაც ჟურნალისტებმა წარმოადგინეს და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი მონაპოვარია თითოეული ჩვენთაგანისთვის. ეხა რაც შეეხება შენს დასმულ კითხვას. პოლიტიკოსებს საკმაოდ დიდი სივრცე აქვთ დაკავებული ტელეეთერებში, იქნება ეს პოლიტიკური თოქ-შოუები თუ იქნება ეს ნიუს გამოშვებები. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ თქვენს გადაცემაში უფრო საინტერესო იქნება, რაც შეიძლება მეტი დოზით იყოს წარმოდგენილი საზოგადოება. და მათ თქვან უფრო. რადგანაც ისინი ხშირად გვაკრიტიკებენ და მართლა გვაკრიტიკებენ ძალიან ხშირად და მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ყველაზე კარგად ყველა მიცის ჟურნალისტობა და მედია, ვიდრე თავად ჟურნალისტებმა, რატომღაც ესე გამოდის. ხო, მარტო ეგ არ არის. ხო, მარტო ეგ არ არის ყველა სფეროში წესია, ამიტომ თუ კი ისინი უფრო აქტიურად იქნებიან წარმოდგენილი გადაცემაში, შეიძლება უფრო საერთო ენა გამოვნახოთ ჩვენც მედიის წარმომადგენლებმაც და საზოგადოებამაც. ძალიან კარგი იქნება თუ კი უფრო მეტად რეგიონის მოსახლეობა იქნება. ამას ვაპირებთ, რომ რეგიონები რაც შეიძლება დიდი დოზით იყოს შემოსული ჩვენს კვირის გადაცემაში. ის რაც რეალურად აკლია, ხო, ქართულ სივრცეს. ამიტომ მე ესე ვიტყვი, რომ აუცილებლად უნდა უყუროთ ამ გადაცემას, იმიტომ რომ იმას, რასაც ვერ ვიტყვი მე და ვერ გეტყვით ჩემი გადაცემიდან, გეტყვიან აი ეს ადამიანები, რომლებიც ახლა სტუდიაში არიან. ეკა ხოფერია აძლევს სიტყვას გესმის. იცი რა არის, აი ახლა უბრალოდ დავფიქრდი, რატომ არა აქვს უფლება პოლიტიკოსს რომ გააკრიტიკოს, გაგვაკრიტიკოს ჩვენ, ჩვენი გადაცემები. ანუ ნუ ვუხსნით და ნუ ვართმევთ მას ამ უფლებას. არა, არ ვართმევთ უბრალოდ მე დავსვი, თუ ჩემ შესავალზე გაქვს შენ საუბარი, მე დავსვი კონკრეტულად შეკითხვა ხაინდრავასთან დაკავშირებით, ჯერ ესეთი არ მომეწონა მისი ტერმინოლოგია, რა ტერმინოლოგიას დაუშვათ მედია საშუალებებთან დაკავშირებით მან გამოიყენა და პლუს უბრალოდ დავსვი კითხვა, ეს სახიფათო სიგნალი ხო არ შეიძლება თქო იყოს იმ ქობულეთის შეხვედრიდან გამოსული კაცისგან, თორე გოგა ხაინდრავა კი არა, ნებისმიერ პოლიტიკოსს და ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ვინმეს წავართვათ ჩვენ კრიტიკის უფლება. ხო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეკას მივცემ და მერე კრიტიკა, იმიტომ რომ იცი რა ძალიან ხშირად გამიგია, ესეც არ ვიცი ხა რამდენად თემა არის, რომ აი მაგალითად იგივე შენი ტიპის გადაცემები, რომ აი რას აკეთებს, რატო აპირისპირებს. ხა მე ხო, აი რა გაგიგია, აი მithარი რა გაგიგია შენ წრეში, შენ საერთოდ. ხა ისევ დაიწყო, ეხლა ისევ ჩახოცავენ ერთმანეთს და აი მე მინდა შენ კითხო, აი რა შედეგი დგება აი ამ ჩახოცვის და დაპირისპირების შედეგად. აი კურიერის წამყვანი მე მეკითხები წლების განმავლობაში ღამის კურიერი მიყავდა და მხოლოდ იმაზე იყო აგებული ეკა ხოფერიას გადაცემა, რომ ორ მხარეს დაეჭამა ერთმანეთი და მე მისვამ ეხა ამ კითხვას. წამყვანი რომელიც რაღაც პერიოდი კი იცის პასუხი, მაგრამ შენ როგორ მაცადე მეც მე ვიტყვი, თქვი მე ხო ვთქვი რომ მე აცი გახსნილი და ღია. დაიწყო ეს მიმყავს ძირითადად. მე შორს ვარ იმ აზრისგან და საერთოდ არ მომწონს ესეთი ფორმულირება, რომ აუცილებლად უნდა აკეთო კონსტრუქციული რაღაცა მშვიდი. არა, ამ კუთხით არ გეუბნები. აი ნახე, ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ, ხო? აი რაღაც შედეგი უნდა გვქონდეს, გარდა იმისა, რომ ეს არის მწვავე, საინტერესო ახალ ინფორმაციას აწვდი, მაგრამ აი როგორც საზოგადოება ძალიან ხშირად გამიგია, რომ აი რა იცვლება. აი დაუშვათ კარგი, მე გაგცემ მაშინ პასუხს, რადგან ჩვენ შევთანხმდით და ჩემს ანონსშიც იყო ეს ჩასმული, დღეს ყველაფერზე ღიად უნდა ვილაპარაკოთ თქო და არა მარტო დღეს, დღეიდან ყოველ კვირა საღამოს პირდაპირ ეთერში. ჩვენ ავსახავთ იმას, რაც ხდება. თეა სიჭინავას აქვს ძალიან კარგი პრომო, სადაც ის ამბობს ქრონიკის კუთხში, რომ ეს არის სარკე და ეს სარკე შეიძლება არ მოგწონდეს ყოველთვის, რასაც აჩვენებს, მაგრამ ეს არის სარკე და ჩვენ ვცდილობთ ამ პირდაპირ ეთერში, რომ ვაჩვენოთ. ეს არის ნამდვილად, ჩვენ არ ვძაბავთ, აი ძალით ხო არ მოყავს ეს ხალხი და იმ ხალხს ხო არ ვურეცხავთ ის, რომ თქვენ ეს უნდა თქვათ იმის საწინა. ეს არის ჩვენი რეალობა და ჩვენ ამას ვაჩვენებთ. რაც შეეხება გამოსავალს, გამოსავალი დუტა დამეთანხმე, მე ვფიქრობ, რომ აი იმ ჩვენს ახალ გადაცემაში გამოსავალიც უნდა ვეძებოთ, ხო? იგა, და თუ შეიძლება ძალიან მე იცი რა მინდა, მე ვფიქრობ, რომ აი თუ და სულაც არ მიმაჩნია, რომ სიმწვავე არ უნდა იყოს ტელევიზიით და რაღაც ასევე ხელოვნურად. თუ ეს იქნება მწვავე, ამ შემთხვევაში კვირის გადაცემა და თუ ჩვენ მივაღწიეთ, რომ აი რაღაც კონკრეტული, არ ვიცი მე, რაღაც შედეგები დავდეთ, აი ან კანონი შევაცვლევინეთ, ან რაღაცა რეალურად, ხო ეს გადაცემა. ჩვენი ხმა, ეს არ იქნება ერთი ხმა, ეს არ იქნება ხუთი ჟურნალისტის ხმა, ეს უნდა იყოს ხალხის ხმა. მეორე ასპექტიც არის და მესამეც და მეოთხეც და ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი, რომ ჩვენ შოუ უნდა გავაკეთოთ, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისეთი შოუ, რომელსაც ადამიანი დაждდება და უყურებს და ამ შოუს თავისი სასპენსი, ანუ რაღაც სიმძაფრე და განვითარება უნდა ქონდეს, რასაც ინგა აკეთებს, ხო? საუკეთესოდ გამოსცეს, ინგას რო არ ქონდეს ეს ასპარეზი, ალბათ თრილერებში ითამაშებდა და დახოცავდა იქ ხალხს შესანიშნავად. დღეს ხო არავინ დახოცა ერთმანეთი? ხო, აი ეს არ ვარ გათი. არა, დღეს თემა იყო ისეთი, რომელზეც უბრალოდ დარბაზში ვერ ვადე. რატო არ გაიტანეს? მოდით ერთს ვიტყვი მე კიდე და. დუტასთან გადავალ. ჩვენ მაყურებელს რა უნდა უთხრა კიდევ? ჩვენ ვეყოლებიან გმირები, მოვლენების გმირები, კონკრეტული ადამიანები, ვიზეც ნანიკო საუბრობდა, რომ მე რო აქედან გავდივარ, ის ადამიანი ვიღაც მხვდება და მეუბნება, რომ მე არ მაქვს წამლის ფული, მე არ მაქვს გზის ფული. ადამიანები, რომლებსაც შეიძლება სულაც არ უჭირთ, მაგრამ რაღაცა კონკრეტული ისტორიის გმირები არიან, სტუდიაში გავაცოცხლებთ ამ გმირებს. დუტა. ნანიკოს ერთ რამეში ვეთანხმები და აბსოლუტურად მისი სოლიდარობით გამსჭვალული ადამიანი ვარ, გეთაყვა, მაგრამ არსებობს კიდე ერთი რამ, ის პრობლემა, რასაც შენ ასახელებ, არის ასე ზოგადად ხელშესახებია, ისევე როგორც მე რა თემებით მაწუხებს, ხო? თუ დაუშვათ კულტურა, კინოს განვითარება, თეატრის განვითარება, ხელოვნების საერთოდ ზოგადი განვითარება და ამაში მე ვიცი ახალი თაობის პრობლემები და ძალიან კარგად ვიცი ამათი პრობლემები და ძალიან კარგად ვხედავ და ძალიან უჭირთ. ზუსტად იგივენაირად, ოღონდ ეს ადამიანები იმ დოზებამდე არ არიან მისული, რომ გაითიდნენ, თუმცა პაძემკაში რო დგანან, უკაცრავად პაძემკა ვახსენე, მაგრამ მიწისქვეშა გადასასვლელში რო დგანან და ლუკმა პურის ფულს რომ შოულობენ, ჩემთვის ეს ხელოვანი ადამიანები არაფრით არ ჩამოუვარდებიან მოხუცებულებს. სანამ აქ შემოვიდოდი, შენ ამბობდი, რომ ჩემზე აგრესია აქვთ კიდე დუტა, ეს დუტა უნიტაზს გახსნი, კიდე დუტა. კი ბატონო, სწორედ ისეთი ადამიანები ამბობენ შენზე, ვისაც გონია რომ რაღაცა რესურსი აქვს და სახლში ზის. მე ის ადამიანები რეალურად კი ბატონო, მათ მაგ ადამიანებზე ვლაპარაკობ, მათ აქვთ რესურსი, შეიძლება შენზე მეტი, ჩემზე მეტი, ეგ არ, მაგრამ ის ზის სახლში და გიყურებს და იბოღმება რომ ტელევიზორს ჩართავს, აქ არ ხვალ ჩართავს ცეკვა. არაფერი უნდა უთხრათ, რამე უნდა ვქნათ რაღაც. ეს ტიპიური ქართული მიდგომა. არა, ტიპიური ქართული რომელია? ტიპიური ქართული მინისტრმა თავის ჯიბიდან კი არა და ბიუჯეტი არ უნდა გიყიდოს, რომელია ტიპიური ქართული? ჩემ აზრს რომ მას დავიწყე, ბოდიში. მე მაპატიეთ, მე მივიტყვი ტიპიურ ქართულ მიდგომას. კულტურაზე გადავინაცვლე, მაგრამ გიბრუნდები ისევ იმ ადამიანებთან ბრუნდები, ვისაც ყველაზე ძალიან უჭირს და არსებობს თემები, როდესაც ჩვენ ადამიანებს შეგვიძლია ყოველგვარი ტელევიზიების გარეშე შეგვიძლია გავუწოდოთ მათ ხელი დახმარების და ამას არაერთგზის ვაკეთებთ ხოლმე სხვადასხვა კომპანიებთან შეთანხმებით, ჩვენ ვგროვდებით ერთად, ჩვენ მივდივართ და კონკრეტულად ამ ადამიანებს სწორედაც რომ დახმარების ხელს უწოდებთ, ხო? ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში ჩვენ არასოდეს არ გვეყოლება ხელგამოწვრდილი ადამიანი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში არ იქნებიან უკიდურესად გაჭირვებულები. უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია იმ დანარჩენ ადამიანებს, რომლებიც ამ უკიდურესად გაჭირვებულებზე ოდნავ ზემოთ არიან და კიდე რაღაცის პერსპექტივა აქვს და აი ეს ებღაუჯებიან ცხოვრებას და უკვე პერსპექტივა დაკარგულები კი არა ქუჩაში, ანუ კიდე ვინც ებღაუჯებიან. ამათ რაღაცნაირად შეუსრულებულ და აი ამათ რაღაცნაირად მხარი შევუყროთ და მათი აზრი მოვიტანოთ და გავაჟღეროთ. აუცილებლად. თუ მინისტრების ხელფასებზეა ლაპარაკი, რაც შალვამ თქვა, ჰქონდეთ მაღალი ხელფასები, ოღონდ ფორმულირება გავაკეთოთ სხვანაირად. მოდი ვთქვათ, რომ ჯერ კარგად გააკეთონ თავიანთი საქმე და მერე ჰქონდეთ მაღალი ხელფასები. კარგი, და კიდევ ერთი ცოტა დასასრულისკენ რომ წავიდეთ. არის თემები, აი ჩვენ სულ ვამბობთ ხო, ეხლა დღევანდელი გადაცემა სხვა შორის არ მქონდა დაგეგმილი რაზე უნდა გვესაუბრა, უბრალოდ ვიცოდი რომ თქვენ რომ შემოხვიდოდით ეს ექსპრომტად გამიჩნდებოდა რაღაც შეკითხვები. არის ერთი მთავარი თემა, ხო? თქვენ ამბობთ რომ აი გაღიზიანებული ადამიანები ყველას ამ ადამიანებს ძალიან ბევრი კითხვები აქვთ. იგივე ჩვენს მიმართაც, ჩვენს მაყურებლებს გულისხმობ, შალვას მიმართ, ჩემს მიმართ, არ ვარ მართალი? ნუ ეკითხები არა და მერე ამბობენ რომ შენ რა უფლება გაქვს, რომ ჟურნალისტი ხარ, რა უფლება გაქვს რომ გადაცემა მიყავს, მაგალითად ჩემი მარადიული, ესე იგი პასუხგასაცემი არის თემა, რა გინდოდა პოლიტიკაში, აი შენ რო პოლიტიკაში იყავი, კარგი იყო და აი ეს არის სულ და ეხლა მე მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდ შეცდომად მიმაჩნია ის, რომ მე ვიყავი პოლიტიკაში და თუ ვინმე კიდევ ერთხელ გაღიზიანდება იმის გამო, რომ მე დღეს ეთერიდან ვსაუბრობ, კიდევ ერთხელ დავუფიქსირებ, რომ ძალიან ვნანობ და ასეთ შეცდომას ჩემ ცხოვრებაში არ დავუშვებ. შალვა, გააგრძელე, გააგრძელე. რაც შეეხება იმას, რომ მე ციხეში მოხვდი და 4 წელი ქუჩის აკადემია გავიარე ციხეში, ესეც რა თქმა უნდა იყო ჩემი გამომძალველი რო იყო. ხო, სხვა შორის ყოველთვის მეუბნებიან რომ მექრთამე ვარ. თუ არა მართლა არ ვიცი. ხო და საქმეც მაგაშია რომ გამომძალველს რომ მექრთამეს რომ მეძახიან, მე სიამაყით პასუხობ რომ რა ის მექრთამე გამომძალველი ვარ. მოდით ეხლა არ დავიწყებ იმ ამბის გახსენებას, მაგრამ ყველამ ისე გაიგოს როგორც სურს, მაგრამ მე რაც მომცა საქართველოს სახელით მოსამართლემ, ის 4 წელი მე თავიდან ბოლომდე ზვანოკით, როგორც იტყვიან ხოლმე, მოვსადე. ანუ საზოგადოებას გადაუხადე ის და ჩემი აზრით გარკვეულ საკითხებზე ლაპარაკის მორალური უფლება მოვიპოვე, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, აი და მინდა აი ამ აგრესიულ ხალხს ვუთხრა, უფრო სწორად აგრესიულ ხალხს კი არა, ადამიანებს, რომლებსაც მუდმივად შეკითხვები აქვს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ. ყურადღების ეპიცენტრში და ჩვენ გვაქვს თმენის ვალდებულება, შეურაცხყოფების მოსმენის, მშვიდად მოსმენის ვალდებულება. სულ არ ვფიქრობ, რომ შეურაცხყოფები მშვიდად უნდა ვისმინოთ. არა, მაგას არა. მშვიდად შეიძლება ავღელდეთ, მაგრამ ჩვენ უნდა გავიგოთ რატომ ხდება ეს. როდესაც ჩვენ იმ მაგიით ვსარგებლობთ და იმით ის გვევასება, რომ პოპულარულები ვარ და ჩვენ ყველანი ამის ერთგვარი მოხმარებლები ვართ, მსხვერპლები ვართ. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს მუქთათ არ არის. ამაში ვიხდით ამფასს, რომ ჩვენ გვლანძღავენ. მაგრამ მე მინდა, რომ ჩვენ და ძალიან კარგია, ინგა კარგად გამოგივა, ვიცი, რასაც აქამდე არ აკეთებდი, ჩვენ გამოვალთ ყოველ კვირას საღამოს და ჩვენ ჩვენს მოქალაქეობრივ პოზიციას დავაფიქსირებთ. აი მე ვნახე შენ ლანძღვა. კარგი, მზად ვარ, არა, ასე ტიპის ლანძღვის მზად ვარ. ეკა და ბოლოს მინდა რომ სიჭიმ დაასრულოს ეკა. შენი სათქმელი. იცი რა არის, მე ერთი სათქმელი მაქვს ბოლოში, მაგრამ რა არის, იცი, მართლა ძალიან დიდხანს ვფიქრობდი ამ პროექტზე, მართლა რისკ ფაქტორები ძალიან დიდია, იმიტომ რომ და ის რასაც ეხლა ვაკეთებ, არის ძალიან კარგი, მოდის მხოლოდ პოზიტივი, კომფორტული. მოდი, ეხლა ჩვენ ჩემგან განსხვავებით შენი გადაცემა სრულიად კომფორტული. ეკა, აქ მაინც არ ვიჯდე, რას ლაპარაკობ? პოზიტივზე. და აი არის ხო აი ეს, მაგრამ ბუნებრივია, იცი რა არის, გარდა იმისა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მოსაზრება გამოვხატოთ, ასევე ვფიქრობ, რომ უფრო აქტიურად ჩავერთოთ, აი მე მაგალითად ვფიქრობ, უფრო ჟურნალისტური გამოძიებით, თუ ეს არის თემა, მარტო პოზიცია კი არ გამოხატო, წახვიდე, გაარკვიო, რეალურად ჩემი ფუნქცია შეასრულო. ამიტომ და მე ვფიქრობ, რომ რაღაც ყველა ელოდება. არა, სანამ მე ვიტყვი, შენ ერთი რაღაც უნდა ვთქვა, მაყურებელს უნდა ვუთხრა, დღეს ხო ყველაფერზე ღიად ვსაუბრობ. მე და ეკა ხოფერიას რამდენი წელია არ მახსოვს, ქონდა ესეთი ოცნება, რომ ერთად წაგვეყვანა თოქ-შოუ. ეს იყო ძალიან ბევრი წლის წინ. მე მგონი ეკა ჯერ კიდევ რუსთავი ორზე რომ მუშაობდა და მე იმედში. ძალიან ბევრი წლის განმავლობაში სულ იყო ხოლმე ჩვენი ესეთი პატარა ოცნება, რომ აუ რა მაგარი იქნებოდა, რომ ერთად წაგვეყვანა თოქ-შოუ ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული რადიკალური ადამიანები ვართ. და აი მე მგონი რომ ეხა დიდი დოზით ამ ოცნების ახდენა იწყება, იმიტომ რომ ეკა, ნანიკო, შალვა, დუტა პლუს მე და თქვი რაღაცას ამბობდი გაგაწყვეტინე. ხო, იცი რა, რაღაცა ბოლოში მინდა, მაგრამ თემაზე გამოკევით, არაფერი ისეთ. სიჭიმ დამთავრს, მაგრამ რისი თქმა მინდა, იცი რომ ხო, აი იცი რას მეუბნებიან, რომ სად მიდიხარ? იცი რას გიზავენ? შალვა რამიშვილი და გრიგოლია დაგაცდიან ლაპარაკს და შენ ხო და აი მე ვამბობ, რომ მე მგონი რომ ეს ესე არ იქნება. რა თქმა უნდა, ეს ლაპარაკში შეჯიბრი არ იქნება. ხო, ლაპარაკში შეჯიბრი არ იქნება და თუ თქვენ ჩემგან ელოდებით ესეთი სრულ აკადემიზმს და ესე მშვიდად რომ ასე ვთქვათ ვიქნები, არა. ვაპირებ, რადგან მოვედი ამ პროექტში, ვაპირებ რომ ის რაც იყო ადრე ეკა ხოფერია იმ პოლიტიკურ და საინფორმაციო ჟურნალისტიკაში იმის 99% იქნება ჩართული აქ. რაღაც ნაწილში, ხო, ესე ვთქვათ, აი ამ იმას ვემშვიდობები, ასე რომ მზად ვარ მთლიანად ჩავერთო და ბოლო განცხადებისთვის მინდა რომ მერე მომცე ორი წამი. მოკლედ ეხა დროს ვაცილებ ძალიან. სულ არ ვთვლი რომ ეს გადაცემა სარისკოა. არა, ცოტა დავძაბ. პასუხისმგებლობა. არ არის. ერთს ვიტყვი, რომ ერთმანეთთან ლაპარაკში შეჯიბრი ეს გადაცემა არ იქნება. სიჭი, თქვი და დაასრულოს. მე როგორც მაყურებელი ისე ვიტყვი, მაშინ ჯერ ერთი პირველ რიგში გისურვებთ წარმატებას და მინდა გისურვოთ, რომ ეს გადაცემა იყოს ისეთი, რომ მარტო მთელი საქართველო კი არ საუბრობდეს თითოეული გადაცემიდან ერთი კეთილი საქმე მაინც გაკეთდეს. მე იმედს ვიტოვებ, რომ დღეს ძანდელი რეალობიდან გამომდინარე, ჯანსაღი კრიტიკა ხელისუფლებას ყოველთვის აიძულებს იმას, რომ ყურადღებით მოусმინოს საზოგადოებას. მე ვფიქრობ, რომ დღეს გვაქვს ამის შესაძლებლობა, შეიძლება არ იყო ეს წლების განმავლობაში, გვაქვს ამის შესაძლებლობა და მე მინდა რომ თქვენ ეს მაქსიმალურად გავაკეთოთ. დიდი მადლობა, ეკა დაასრულე. და მე მინდა სად არის, აბა რომელია ჩემი კამერა? აი კამერა. რაღაც მინდა მაინც ვეცდები რომ ჩვენი კვირის პროექტში მიუხედავად იმისა რომ ვთქვი რომ 99% ვეცდები რომ ის ძველი ეკა დაბრუნდეს, მაინც ვეცდები რომ რაღაც პოზიტივი იყოს ბოლოში. და ცოტა აგირიოთ ხოლმე, ანუ რაღაცა მოულოდნელი რაღაცებები გაკეთოთ, რასაც თქვენ აი არევა პოზიტივი. არევა ყველაზე მე მინდა ესეთი განცხადება გავაკეთო, წლების წინ პირადია, მაგრამ წლების წინ, როდესაც იმედზე მიმყავდა გადაცემა, იყო ასეთი მომენტი, როდესაც მე გავთხოვდი. პირდაპირ ეთერში ეს გათხოვების ამბავი მომილოცა ინგა გრიგოლიამ, რისაც მას მადლობა და პირდაპირ ეთერში ჩემთან. გამოვიდა სტუმრად აბსოლუტურად სერიოზულ თემაზე ერთი ადამიანი, რომელმაც უბრალოდ გადაცემის ბოლოს ამოიღო ბოთლი და ჭიქა და მომილოცა ეს ამბავი. ბოთლი და ჭიქა არ წაუმიღია, იმიტომ რომ რაღაცა ნიკუშა შენგელაია იყო და აი მე მინდა რომ დღეს პირდაპირ ეთერში ნიკუშა შენგელაიას და ეკა ჭიჭინაძეს მიულოცო დაქორწინება, ხო აი ესე გავიგე დღეს, რომ დღეს ქონდათ მას ქორწილი, ხელი მოაწერეს ნიკუშა ეკა, მიყვარხართ, გილოცავთ და ამით სრულდება ჩემი განცხადება. ჩვენც გილოცავთ, მოკლედ, აი ამ პოზიტიურ ნოტაზე ვასრულებ და გემშვიდობებით. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ ზუსტად ერთ კვირაში 2 ნოემბერს საღამოს კვირას იმედის პირდაპირ ეთერში გავა გადაცემა, რომელსაც ესე დავჯექით და შეურჩიეთ სათაურად იმედის კვირა. ძალიან საინტერესო გადაცემა იქნება, ასე რომ დაგველოდეთ უკვე არა მხოლოდ პარასკევს, უფრო სწორედ არა მხოლოდ ორშაბათიდან შაბათის ჩათვლით, არამედ კვირასაც. ასეთი იყო დღევანდელი რეაქცია. მე ძალიან მიხარია, რომ ეს ინფორმაცია დღეს უკვე პირდაპირ ეთერში ვთქვი, ესე იგი პროექტი გადაწყვეტილია და თითქმის უკვე ბოლოში ვართ გასული და ჩვენი პირველი ეთერი შედგება 2 ნოემბერს. ახლა კი ჩემს კოლეგებთან ერთად მე მინდა დაუბრუნდე ჩვენი გადაცემის მთავარ კითხვას და შევაჯამო ინტერაქტივი. ახალაიას განაჩენი დავსვით გადაცემის დასაწყისში შეკითხვა. ეს არის სამართლიანობის აღდგენა თუ ეს არის პოლიტიკური ანგარიშსწორება? შემოსულია 24201 ზარი, 21890 მიიჩნევს, რომ ეს სამართლიანობის აღდგენის ფარგლებშია. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.